მოგესალმებით მეგობრებო, მივესალმებით ჩვენს რეგიონებს, რომლებიც ტრადიციულად ხაზზე არიან, თელავს, გორს, ქუთაისს, ზუგდიდის ცენტრალური ბიბლიოთეკა ცალკე გამოვყოთ და ცალკე ვთქვათ მათ შესახებ, იმიტომ რომ ზუგდიდში ორი ბლოკპოსტი არის განლაგებული კავკასიური სახლის მხარდაჭერებისა და პარტნიორობისა და რა თქმა უნდა, პატივს ვცემთ და გვახსოვს, რომ ქობულეთშიც ანთია ერთი კომპიუტერი, სადაც ჩვენი სიგნალი მიდის და იქაც გვისმენენ. დიდი მადლობა იმისთვის, რომ ხაზზე ხართ და ჩვენთან ერთად ხართ. დღეს ჩვენ ცოტა განსხვავებული ფორმატით ვართ შეკრებილები, ძვირფასო მეგობრებო. ვართ შეკრებილები აქ წრეზე რეგიონში, რომ გაიგონ და მიიღონ ინფორმაცია და ვაპირებთ დისკუსიას მესხთა ტრაგედიის შესახებ. დღეს არის სწორედ ამ კვირაში უფრო სწორად აღინიშნება ის თარიღი, რომელიც უკავშირდება მესხთა ტრაგედიას, ამ თარიღებს უკავშირდება გარკვეული ღონისძიებები, რომლებსაც თავის დროზე ატარებდნენ საქართველოში, სამწუხაროდ უკანასკნელ პერიოდში ეს საკითხი არის უკანა პლანზე გადაწეული. სანამ მე ჩვენ სტუმრებს გადავცემდე სიტყვას და მათ წარვადგენდე, მაქვს პატივი, რომ მოგახსენოთ ორი სახელმძღვანელოს ვერ ვიტყვით, მაგრამ ორი მთავარი გენერალური გამოცემის, ასე ვთქვათ, ისეთი გამოცემის, რომელმაც შეატყობინა ხალხს, ფართო მასებზე გავიდა. არა სამეცნიერო მასალები, უფრო საუნივერსიტეტო სივრცის ნაწილია, მაგრამ ადამიანებმა მესხთა ტრაგედიის შესახებ რამდენიმე წლის წინ გაიგეს ამ ორი წიგნის შესახებ. პირველი არის ნაზირას წიგნი, ერთი ადამიანის პირად ტრაგედიას და თავგადასავალს აღწერს ის, რამდენიმე წლის წინ ეს წიგნი მე საჩუქრად მივიღე ძვირფასი ქალბატონი თამარისგან და ძალიან ბედნიერი ვიყავი, რომ აი ამ დიდი დანაშაულის შესახებ, რომელიც ამ ხალხს გადახდა თავს, შევიტყვე და გავიგე და გავხდი თანაზიარი მათი ტრაგედიის, იმიტომ რომ ტრაგედიაშიც ადამიანების და ხალხების ყოფნა მარტო ეს დანაშაულია და რაღაცით შემსუბუქება დღეს უკვე იმ თავგადასავლის ჩვენ მხოლოდ იმით შეგვიძლია თუ გავიგებთ მას შესახებ, შევიმეცნებთ მათი, ასე ვთქვათ, განულ გზას, დავაკვირდებით მათ გზას და არ დაუშვებთ იმას, რომ მრავალგზის და მრავალ მიმართულებიდან აღარდევნონ სხვა ხალხები და ეგ ნაზირას ტრაგედია და მეორე ასევე ძალიან მნიშვნელოვანი და ძირითადი მასალა, რომელსაც ქართულ ენაზე მესხებით საკითხით დაინტერესებული ადამიანები კითხულობენ, ეს არის სახელწოდებით წიგნი მესხთა ტრაგედია, რომელიც ეკუთვნის აი ამ სახლის დიდ მეგობარს, ბატონ ხალილ უმაროვ გოზალიშვილს, რომელსაც აქვს შენარჩუნებული თავისი ძველი გვარი და თავისი ძველი წარმომავლობა ახსოვს და იცნობს. ეს ერთი მეგობრებო, რაც მინდოდა მეთქვა თქვენთვის. და კავკასიური სახლის ბიბლიოთეკის კარი ღია ყველასთვის ხელმისაწვდომია ამ წიგნების წაკითხვა და განსაკუთრებული ცხოველი ინტერესი თუ გამოიჩინა ვინმე, მე დარწმუნებული ვარ, როგორც ქალბატონმა თამარმა მაჩუქამა ეს წიგნები, თქვენს მაინც და მაინც არ დაგზარდებათ და არ დაგიკავებთ ამ წიგნებს და თქვენთვისაც ხელმისაწვდომს გახდის. მას შეუძლია ამისი ორგანიზება სხვა ბევრი დიდი საქმის ორგანიზებასთან ერთად. ჩვენ ბედნიერები ვართ იმით, რომ აი ჩვენს გვერდით არის მაგალითად მაიკო, რომელიც ეს არის უკვე ჩამოყალიბებული ფაქტობრივად, ადგას ის კავკასიოლოგიის გზას, ის თქვენნაირი სტუდენტი იყო აი ამ სახლის სახალხო უნივერსიტეტის, იყო სტუდენტი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის და ეხლაც აგრძელებს აი ამ სივრცეში მუშაობას და მე როგორც ვიცი თუ არ ვცდები, თქვენ გქონდათ საბაკალავრო ნაშრომი მესხთა ტრაგედიის თემაზე, დამუშავებული გაქვთ ეს საკითხი და განსაკუთრებით საინტერესო იქნება ჩვენთვის თქვენი მოსმენა. აქვე არის ჩვენი ნინო, რომელიც გამოირჩევა თავისი ჰიპერაქტიურობით, კარგი გაგებით და საერთოდ ჩვენს ეპოქაში ძალიან იშვიათია მეგობრებო, მოხალისეობა, ფულის გარეშე რაღაცის გაკეთება, პირად ინიციატივით რაღაცის გაკეთება, ყველგან ვიღაცა რაღაც მოგებას ელის, რომ ერთი ნაბიჯი წინ გადადგას. მაგრამ აი ნინომ თავისი ენთუზიაზმით, მონდომებით, სურვილით მოახერხა ის, რომ დაიძრა გორიდან, ჩავიდა შესაბამის რეგიონში სამხრეთ საქართველოში და რამდენიმე სულ ახალი ამბავი ჩამოიტანა იმ რეგიონიდან. რა უჭირთ, რა უხინთ, რა მიმართებები აქვთ მესხთა საკითხთან დაკავშირებით იქ ცხოვრებ ადამიანებს და რას ფიქრობდნენ, რა ყოფაში არიან ისინი და ამას
ჩვენ ნახავთ. მივესალმებით ბატონ პროფესორ რევაზ საბაშიას, რომელიც ჩვენი სტუმარია. დიდი მადლობა მობრძანებისთვის და რა თქმა უნდა ჩვენ ყოველთვის გვაქვს ეს ტრადიცია, რომ გარდა პირადი მუშაობისა, გარდა თქვათ ახალგაზრდა მეცნიერებისა, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ავტორიტეტული სიტყვა და აი ამ სიტყვის მოსმენას ველით ჩვენ ბატონი პროფესორისგან და რა თქმა უნდა გულითადაც უნდა მივესალმოთ აი ამ სახლის ასე თქვათ მეციხოვნეს, ძველ მეციხოვნეს ბატონ მიხო ბეროშულს, რომელსაც არაერთი აქ რა ქვია ფილმი გადაღებული ამ ხალხზე, არაერთი ექსპედიციის მონაწილე ყოფილა, რომელიც ამ ხალხის მესხების ინტერესით და მესხების პრობლემებით ყოფილა დაინტერესებული და უძველესი დროიდან არის ამ ხალხის გულშემატკივარი კავკასიურ სახლთან ერთად და მისი შემაჯამებელი კომენტარებიც ბუნებრივია გაამდითრებენ ჩვენ ცოდნას და რაც მთავარია ჩვენ დღეს გვექნება მცირე მოხსენებები და მთავარი იქნება თქვენი დისკუსია, თქვენი კითხვები, თქვენი მონაწილეობა ამ პროცესში, ასე რომ დავიწყოთ, მე გამიგრძელდა ცოტა, მოდით ჯერ მაიას მივცეთ სიტყვა, შემდეგ ვნახოთ ის რეპორტაჟი და შემდეგ რამდენიმე მცირე კომენტარი მოვისმინოთ ბატონი პროფესორისგან, შემდეგ ბატონი მიხოსგან და ბოლოს დისკუსიაც მოვახერხოთ. მგონი ძალიან საინტერესო გამოვა და მივესალმოთ გულთბილად მარინასაც, რომელიც შემოგვიერთდა და რომელსაც ველოდებოდით და რომლის აქ ყოფნა განსაკუთრებით გაგვახარა. რაც მთავარია მე ჩვენ სტუმარს მინდა ვუთხრა, რომ ეს ადამიანები არ არიან ის ადამიანები, რომელმაც არაფერი არ იციან მესხთა შესახებ, მათ ჰქონდათ ერთი ლექცია, მათ უყურეს ფილმს, რომელიც გადაიღეს ჩვენს მესხებზე, ასე რომ გარკვეული ტიპის პირველად იცოდნა ჩვენს მეგობრებს აქვთ. მოდით მაიკო გთხოვთ და დიდი მადლობა რომ ძველებურად ხართ მეგობარი კავკასიურის სახლის. თუ გნებავთ ეს დაიჭირეთ. ეს მაინც იმაზე მუშაობს ის დაცი. უღრმესი მადლობა ლევან, რა თქმა უნდა, მე ვარ მაია ციცვიძე, კავკასიოლოგი, მოგესალმებით, მივესალმები რეგიონებს. დღეს ძალიან საპატიოა ჩემთვის და საამაყო რომ აქ ვარ, იმიტომ რომ ერთ პერიოდი თქვენსავით ვიჯექი და ვისმენდი ლექციებს. ჩემი საბაკალავრო თემა გახლავთ, როგორც ლევანმა აღნიშნა უკვე, მესხთა დეპორტაცია, რეპატრიაციის პრობლემები. და მოკლედ, რადგან უკვე ვიცი, რომ იცით და ინფორმირებული ხართ მესხების შესახებ, გაქვთ ინფორმაცია, მოკლედ ვისაუბრებ სულ 5-10 წუთის განმავლობაში. ანუ ვიცით, რომ მესხები ცხოვრობდნენ ისტორიულ მხარეში, სამცხე-ჯავახეთში. მე-16 საუკუნეში ამასიის ზავის შემდეგ, როდესაც უკვე ირანმა შეიერთა, უბრალოდ ირანს ყავდა დაპყრობილი და გადასცა ოსმალეთს ეს მხარე მესხეთითურთ დაერქვა გურჯისტანის ვილაიეთი. გურჯისტანის ვილაიეთის დავთრებში კარგად ჩანს აღწერებში, რომ მოსახლეობის უმრავლესობა იყვნენ ქართველები და ქართველური ტომებით დასახლებული. შემდგომ უკვე იწყება სწორედ მათი გამაჰმადიანების პროცესი, ქართველების გამაჰმადიანების პროცესი და ამის უკანა ფონი შეიძლება ჩავთვალოთ არის ის, რომ თავადაზნაურობა, პრივილეგირებული ქართველები ვერ ეგუებოდნენ ცუდ ცხოვრებას და სწორედ მათი ქონების, სახლის, მემკვიდრეობის ჩამორთმევას ამჯობინებდნენ სწორედ ისლამის მიღებას. ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი არის ის, რომ სწორედ ეს აღმოსავლეთ საქართველო ხდებოდა მაჰმადიანი. 2 საუკუნის განმავლობაში, შემდეგ უკვე ასპარეს, ანუ შემოდის რუსეთი და რუსეთის დაპყრობის შემდეგ იწყება სწორედ ის დიდი ფაქტორები, ესე ვთქვათ, დაპყრობითი რეპრესიები, შემდგომ უკვე რეპრესიები, რაც ვიცით ყველამ კარგად ისტორიაში 1928-29 წელს ადრიანოპოლის ზავით საქართველოს ისევ დაიბრუნდა ეს ტერიტორია და პასკევიჩის დროს, უკვე მოღვაწეობის დროს პასკევიჩს მიმართეს გადასახლებულმა ქართველებმა იმის იმედით, რომ უკან დაბრუნდებოდნენ, მაგრამ რა თქმა უნდა პასკევიჩმა ყური არ იღო. და უფრო მეტიც მან ამ ტერიტორიაზე ჩამოასახლა სომხები, 30,000 სომეხი ჩამოასახლა და შემდგომ ისტორიას რომ მივყვეთ, უკვე მოხდა ის, რაც მოხდა 1954 წლის 15 ნოემბერს, ტრაგედია, მესხები
ერთ დღეს საღამოთი აყარეს თავიანთი მიწებისგან და გადაასახლეს სამ ქვეყანაში, უზბეკეთში, ტაჯიკეთში და ყირგიზეთში. გადასახლებაში ძალიან მძიმე პირობებში იყვნენ ისინი, ვინც გზაში დაიღუპა, ვინც გადაურჩა ამ მძიმე ტრაგედიას. იქ ადგილზეც ძალიან ცუდი ვითარება დახვდათ, აგრესია, ზეწოლა, მაგრამ მალე მათ დაიმსახურეს ადგილობრივების ძალიან დიდი სითბო და სიყვარული იმის გამო, რომ ისინი ძალიან შრომის უნარიანობით გამოირჩეოდნენ, იბრძოდნენ გადარჩენისთვის, იბრძოდნენ იმისთვის, რომ შეენარჩუნებინათ თავიანთი სახე, იდენტობა. იდენტობას რაც შეეხება, მე ვიტყვი, რომ ძალიან რთული პრობლემაა დღეს ამ მხრივ. ძალიან ბევრი მეცნიერი საუბრობს იმაზე, რომ ისინი აღარ არიან მათ არ აქვს ჩერჩენილი ქართული ფესვები, ქართული გენი და ისინი არიან გათურქებულები, მაგრამ აქვე უნდა აღვნიშნოთ მეორე ფაქტორიც, რომ არსებობენ მესხები თურქეთში, ამ ქვეყნებში, აზერბაიჯანში, ჩვენ ვიცით, რომ სოფლიოში 9 ქვეყანაში არიან გასახლებულები და ანუ ისინი მათ ახსოვთ თავიანთი ისტორია, ახსოვთ ის, რომ თავიანთი კოდი არის ქართული. მათ იციან, რომ მათი წინაპრები იყვნენ ქართველები და მთავარი ეს არის. რაც კიდე მინდოდა მეთქვა მესხების შესახებ, 1999 წელს, როდესაც საქართველოს შევიდა ევროსაბჭოში, საქართველომ აიღო ვალდებულება, რომ ეს ხალხი უკან უნდა დაებრუნებინათ, რა თქმა უნდა, ქართველები, გასახლებული მესხები, რომლებსაც ჩერჩენილი აქვთ ეს თავიანთი ქართველობა და თვითშეგნების კოდი. 12 წლიანი ვადა დათქვეს, ანუ მიიღეს ეს კანონ პროექტი. 2007 წელს უკვე კანონში შევიდა, რომ უნდა ჩამოესახლებინა, მთავრობას უნდა ჩამოესახლებინა მესხები. შეიმუშავეს კანონ პროექტი, თუმცა ამ კანონ პროექტს ძალიან ბევრი ხარვეზი ახლავს. იმ ფაქტს თუ გავითვალისწინებთ, რომ 40,000 დაახლოებით 40,000 მესხი, ვინც აღწერის მიხედვით, ვინც ვიცით, რომ არიან უშუალოდ სურველები, რომ უკან დაბრუნდნენ, აქედან მხოლოდ 5,000-მა თუ მოახერხა იმ დაახლოებით საბუთების ნაწილის შეგროვება ინფორმაციის მიხედვით, ვინც უნდა დაბრუნდეს უკან. მაგრამ ბიუროკრატიული ზუსტად ამ კანონის მიხედვით იმდენად რთული არის ამ საბუთების შეგროვება, რომ დიდი ხელისშემშლელი ფაქტორები ახლავს მოკლედ ამ ყველაფერს წინ. მე კიდევ იმის თქვა მინდოდა, რომ ნინომ ძალიან საინტერესო 2012 წლამდე იყო, რა თქმა უნდა, ეს კანონი ვადაში, იმის მერე სამწუხაროდ აღარაფერი არ ვხედავთ, რომ ჯერჯერობით არაფერი არ კეთდება და უკანა პლანზეა ეს გადაწეული. ნინომ უახლესი ამბები ჩამოგვიტანა მესხეთიდან და მოდი საინტერესო იქნება მოვისმინოთ ეს ფილმი და შემდეგ უკვე დისკუსიაში თუ რამე კითხვები გექნებათ, გავაგრძელოთ. მოგესალმებით, მე ვარ ნინა ბედაშვილი. 2017 წელს გავხდი კავკასიური სახლის სახალხო უნივერსიტეტის მსმენელი. ერთ-ერთ ლექციაზე ჩვენ ვნახეთ კავკასიური სახლის ვიდეო სტუდიის მიერ გადაღებული ფილმი უსამშობლონი. ფილმში აღწერილია 1952 წელს გადასახლებული მაჰმადიანი მესხების ისტორია. ფილმმა ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე, სწორედ ამიტომ დავინტერესდი ამ საკითხით და გადავწყვიტე წავსულიყავი ახალციხეში და უკეთ შემესწავლა ეს პრობლემა, რაშიც ხელი კავკასიურმა სახლმა შემიწყო. ახალციხეში ჩასვლისას პირველად ვესტუმრეთ ორგანიზაცია ტოლერანს, რომელიც უკვე მე-16 წელია რეგიონში უფლებადამცველი ორგანიზაცია და რეპატრიაციის პირველი დღეებიდანვე მხარში უდგას მაჰმადიან მესხებს და ცდილობს ხელი შეუწყოს მათ როგორც ყოველდღიურ ცხოვრებაში, ისე აღმოუჩინონ დახმარება რეპატრიენტებს საკანონმდებლო თუ იურიდიულ საკითხებთან მიმართებაში. ორგანიზაციის დამაარსებელია ქალბატონი ცირა მესხეშვილი, რომელიც გაგვაცნობს რეგიონში ამ საკითხებთან დაკავშირებულ მოვლენებსა და პროცესებს. პირველ რიგში რომ მოვიყვათ თქვენი ორგანიზაციის შესახებ, თქვენი მიზნები, ამოცანები და რა ჯგუფს ხართ ორიენტირებულები. მოგესალმებით, ჩვენი ორგანიზაცია არის ერთ-ერთი ძველი ორგანიზაცია რეგიონში. იმ პერიოდში შეიქმნა, როცა ნამდვილად საჭირო იყო რეგიონის სამოქალაქო ცხოვრებაში აქტიური არასამთავრობო ორგანიზაციის ჩართვა. 2001 წელს დავფუძნდით, საკმაოდ მოტივირებული ჯგუფი იყო, რომელიც
რომთან ერთადაც ჩვენ შევიმუშავეთ მის წესდება, მიზნები, ადამიანის უფლებების დაცვის კონტექსტში მოიაზრებოდა ძირითადად ეთნიკური უმცირესობები, რელიგიური უმცირესობები, შემდეგ ამას დაემატა სოციალური პროგრამების შემუშავება, სოციალურად დაუცველი მოსახლეობის ბავშვთა უფლებები და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ამ თემის ამოტივტივება და ჩვენი დაინტერესება სწორედ მოყვა იმას, რომ 1954 წელს 16 ნოემბერს სრულდება სწორედ ერთ-ერთი თარიღი გასახლების. გასახლებული იქნა დაახლოებით 100,000 ადამიანი მუსლიმი მოსახლეობის სამხრეთ-ჯავახეთიდან, რომლებიც შუა აზიაში ცხოვრობდნენ და როდესაც საქართველო გახდა დამოუკიდებელი და შემდგომ როდესაც ჩვენმა ქვეყანამ აირჩია ევროპისკენ კურსი და თავის დაუწყებია ინტეგრაცია ევროპასთან, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მოთხოვნა გახდა სწორედ დეპორტირებული მესხების რეპატრიაცია. 97 წლიდან რამდენიმე ოჯახმა გადაწყვეტა, რომ ისინი თვით გადაწყვეტილებით, ანუ თვით რეპატრირებულებს ვეძახით, ჩვენ ეს ტერმინი უკვე შემოვიდა ფაქტიურად მიმოქცევაში, დასახლებულიყვნენ ისინი სამხრეთ-ჯავახეთში. თვითონ იბრძოლა იმისაც, რომ გარკვეული იურიდიული უფლებები მოიპოვებინა საქართველოში, უფრო მასიური შემოსვლა სამხრეთ-ჯავახეთში დაიწყო 2007 წელს. ძალიან საინტერესო და ხაზგასასმელი ეს პროცესი, იმიტომ რომ 2007-ში პარლამენტმა, როდესაც დაამტკიცა კანონი რეპატრიაციის შესახებ, არაინფორმირებულების გამო აზერბაიჯანში და სხვა ქვეყნებში მცხოვრებმა დეპორტირებულმა მესხებმა გადაწყვიტეს, რომ ეს იყო თუ შეიძლება ასე ითქვას, მწვანე შუქი იმისაც, რომ მათ შეძლებოდათ საქართველოში დაბრუნება, როდესაც მუდმივად იღწოდნენ იმისაც, რომ ისინი როგორმე დაბრუნებულიყვნენ თავიანთ ისტორიულ სამშობლოში. რაც შეეხება ახალგაზრდობას, აქ ძალიან კარგად გვაქვს საქმე, იმიტომ რომ ახალგაზრდების დიდი ნაწილი ქართულ სკოლაში სწავლობს, არაჩვეულებრივად მიდის მათი ადაპტაციის პროცესი საზოგადოებაში, ყავთ ძალიან ბევრი მეგობრები. მე მომისმენია მაგალითად ძალიან ჩვენ ვყავდა პროგრამაში ჩართული ახალგაზრდული ფანაკები გქონდა, სადაც მოწვეული ყავდა ადგილობრივი ქართველი ბავშვები, ასევე ყავდა მოწვეული სომეხი ბავშვები და ერთად ეს ადამიანები აზერბაიჯანიდან ჩამოყავდა ახალგაზრდები და ერთად ისინი უკვირას ატარებდნენ სხვა მიმართულებით იყო კონკურსები, სამხალხო განათლება და ეს ძალიან კარგი ფაქტები ამ დამეგობრების და შემდგომ მოხდა სხვა პროცესები, როდესაც ეს ადამიანები ჩამოვიდნენ 97 წლიდან დასახლდნენ იმით გვერდით ქართველების სომხების გვერდით იყო ძალიან ხშირად აპელირება, რომ აი იქ სამხრეთ-ჯავახეთში ცხოვრობს სომხური მოსახლეობა და მათ აგრესია აქვთ, ასევე რა თქმა უნდა ესეც რაღაცნაირად გარკვეული მანიპულაციის ერთ-ერთი საბაბი იყო და ესეთ რამე რა თქმა უნდა არ მომხდარა. ყოველ შემთხვევაში შევიწროება რეპატრირებული მესხის ოჯახისა, რომელიმე სომეხი ოჯახის მხრიდან არ მომხდარა ასეთი რამ. ეს ამ ნაკადმა გადაიარა და შემდეგ უკვე ამათ თვითონ გამონახოს საერთო ენა. მე შემიძლია გითხრათ, რომ იქ საბაგო სადგურში, სადაც ცხოვრობენ დღეს რეპატრირებული მესხები, მეზობლები ყავს ქართველები, სომხები და ჩვეულებრივად მეგობრობენ ისინი. ამასთანავე რაღაცა დანათესავების პროცესებიც კი მიდის ხოლმე ხანდახან იმდენად ახლო ურთიერთობები აქვს უკვე მეზობლებთან და ეს არის ძალიან კარგი. მაგალითად 2008 წლის შემდგომ პერიოდში ძალიან საინტერესო პრეცედენტი შეიქმნა. თუ 90-იან წლებში მოსახლეობა იყო წინააღმდეგი ყველანაირად, ანუ ძალიან დიდი აგრესია მოდიოდა, ეხლა სახელმწიფომ უფრო ხისტი პოლიტიკა დაიკავა იმ წლებში მუსლიმ მესხების მიერ ვიდრე მოსახლეობა. რაღაცა სხვა სურათიც მივიღეთ უკვე, გესმით? მე მესმის, ეხლა თუ იქნება მასიურ რეპატრიაციაზე საუბარი, ეჭვიც არ მეპარება, რომ რაღაც გარკვეული აგრესია თუ დღევანდელ სიტუაციაში მithumetes როგორც ჭყალებში სხდების მიმართ, ხო, ეს ხდება თითოლებიან მაინც. ჯერჯერობით ეს გათავისება არ ხდება, მაინც იქნება აგრესია, მაგრამ ეს პროცესი, რომელიც ნელ-ნელა მიმდინარეობს. ორი ოჯახი და სამი ოჯახი და მცირე რაოდენობა როცა არის მე პირადად ბოლო 10 წელს განმავლობაში რაღაც აგრესია მოსახლეობის მხრიდან ფაქტიურად არ შემოჩნდება. იქ არის შიში დიდი რაოდენობით მოსახლეობის მიმართ. დიდი რაოდენობის მოსახლეობის მიმართ გაგვათურქებენ, მეჩეთებს გახსნიან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იყო ეს შიში ყოველთვის, მაგრამ დღეს ახლა რომ გითხრათ, რომ რაიმე ისეთის პირიქით თვითონ მიყავთ სოფლებში აჩვენებენ, რომ აი აქ თქვენი წინაპრები ცხოვრობდნენ, გვარებს ეკითხებიან ერთმანეთს, უმეგობრდებიან, სუფრებს უშლიან, როდესაც ექსკურსიაზე ხშირად ჩამოდიან ხოლმე ჯგუფები, შეიძლება დასახლება არ უნდათ, მაგრამ მოდიან და თავის წინაპრების საფლავებს ათვალიერებენ, თავის ნასახლარებს ნახულობ და სოფლელები ძალიან კარგად ხვდებიან. დღევანდელი ცნობიერება შეცვლილია, რა თქმა უნდა, უფრო იმის ნეგატივისკენ კი არ არის, უფრო პოზიტივისკენ არის მიმართული.
ვინ არიან მსურველები, ან თუ არიან მსურველები და როგორია მათი რაოდენობა საქართველოში დაბრუნებისა, მაჰმედიან მესხებს ვეხებით ცხადია და ძირითადად რომელი ქვეყნებიდან არიან და რა ასაკობრივ ჯგუფს წარმოადგენენ ისინი? ძირითადად ყველაზე მეტი დღესაც საქართველოში ვინც არის შემოსული არის აზერბაიჯანიდან. ყველაზე დიდი ნაწილი რომლებიც 99 წელს ბერგანის ტრაგედიის შემდეგ დასახლდნენ და უშუალოდ საათლის და სხვა რეგიონებში აზერბაიჯანის არიან დიდი ნაწილი არიან ძირითადად საქართველოს მაცხოვრებელი იქიდან ჩამოსულები. ნაკლებად ჩამოდიან მაგალითად ყაზახეთიდან. ეს არის უმდიდრესი ქვეყანა და ძალიან კარგად ცხოვრობენ ეკონომიკურად. ამიტომ ისინი მის სტატუსი მიიღეს, როგორც ვთქვი, 2000-ზე მეტ ადამიანმა მიიღო სტატუსი. ოფიციალურად მიიღო სახელმწიფომ გადადგა ნაბიჯი და იხილავს მათ საბუთებს, ხო? და მისცა თანხმობა, რომ მობრძანდი და იცხოვრე, სადაც გინდა. მაგრამ იქიდან რა თქმა უნდა რაღაც 5-10 ოჯახი არის, ვინც გამოეხმაურა ამას. თუმცა მე როგორც მივხვდი, სურვილი კი ჰქონდათ, მაგრამ გამომდინარე იმ სოციალური მდგომარეობიდან დასაქმება, იგივე დაუშვათ გარკვეული სირთულეები 2 წლის განმავლობაში ამ ოჯახმა რაც უნდა გაიაროს. სოციალური ბევრი პრობლემა, დიახ, იმიტომ რომ სოციალური დახმარება არ არის ჩადებული რეპატრიაციის პროცესში. თუმცა ის ოჯახები, რომლებიც ეკონომიურად ძლიერები არიან და კარგად არიან ადაპტირებული იმპერიუმში, რა თქმა უნდა ის ოჯახი ნულიდან არ დაიწყებს. ფაქტიურად ნულიდან უნდა დაიწყოს ცხოვრება საქართველოში ჩამოდიხარ, გიცით? ყველაზე ბარიერი არის ეროვნული ბარიერი. ყველაზე ბარიერი კანონმდებლობის აცოდნა. და უბრალოდ ადამიანი არ ირთულებს ცხოვრებას, ხო გესმით? იბან კანონმდებლობაც იცის, ენაც იცის, სადაც არის ჩვენერად გროვს თავს, მაგრამ ეს არ უშლის ხელს არაფერს იმას. თავისი წინაპრები და თავისი სოფელი ახსოვდეს, ხო? ძალიან ბევრი ოჯახი მეუჩი ზაფხულს ჩამოდის, ისვენებენ აქ კურორტებზე, ვისაც შესაძლებლობა აქვს. ნახულობს იმ თავის წინაპრების სოფლებს, სადაც ცხოვრობენ, დელის შეხვედრები აქვს, მაგრამ ისე მიემგზავრება ბრუნდება თავის ქვეყანაში. თუმცა არის რაღაცა ნაწილი, რომელსაც ძალიან დიდი სურვილი აქვს ჩამოსვლის, მაგრამ ეკონომიკური მდგომარეობა უშლის ხელს. ჩვენ გვაინტერესებს საქართველოს სხვადასხვა ტერიტორიაზე ჩასახლებულ მაჰმედიან მესხებს შორის არის თუ არა რაიმე არსებითი განსხვავება პრობლემების, ყოფა-ცხოვრების ან სხვა საკითხებთან დაკავშირებით? კი, რა თქმა უნდა, განსხვავება არის ძალიან დიდი განსხვავება და იმიტომ რომ თავისთავადია დრო ყოველთვის კარგად მუშაობს. როდესაც ადამიანი გადის ადაპტაციის პროცესს, იმიტომ რომ თუნდაც ნასაკირალში ანეთში და მე დავამოწდა თბილისშიც არის გდანში არსებობდა სპეციალური ინტეგრაციის ცენტრი, რომელიც ასევე სახელმწიფოს ხელშეწყობით იქნა გაკეთებული, რაც ახალგაზრდები ჩამოდიოდნენ სასწავლებლად ოჯახები და თბილისში რა თქმა უნდა ძალიან ადვილი იყო ამ ადაპტაციის პროცესების გავლა შედარებით ის პრობლემები, რომლებიც დაუშვათ სამცხე-ჯავახეთში გააჩნიათ, ნაკლებად არის ეს პრობლემები. მე აქ ფაქტიურად ხაზს ვუსვამ სწორედ სამართლებრივ პრობლემებს, რომლებიც მათ სტატუსს შეეხება საქართველოში, მოქალაქეობა, ცხოვრების უფლება და ასე შემდეგ. ასევე დასავლეთ საქართველოში რა თქმა უნდა ეს მოსახლეობა ძირითადად როგორც საქართველოს მოქალაქეები, კი როგორც საბჭოთა კავშირის მოქალაქეები, ხო ისე ჩამოაყენეს 95 წლებში. თავისთავად ცხადია ისინი საბჭოთა მოქალაქის პასპორტები ჰქონდათ და როდესაც საქართველოს დამოუკიდებლობა იყო, ავტომატურად გახდნენ ისინი საქართველოს მოქალაქეები. ამიტომ სამართლებრივი თვალსაზრისით მათ ეს პრობლემები დღეს თუ შეიძლება ამ გადასახედიდან არ აქვთ, ნაკლებად აქვთ. მაგრამ რა თქმა უნდა ის პრობლემები, ადაპტაციის პრობლემები, იგივე ქართული ენის წოდნის მაგალითად ახალგაზრდა თაობას ეს პრობლემა არ გააჩნია, ისინი ძალიან ჩვეულებრივად ქართულ სკოლაში სწავლობდნენ და რა თქმა უნდა ისინი თავს ქართველებად თვლიან და ქართული ცნობიერების ადამიანები ბავშვები არიან, უფრო თაობის რაღაც ნაწილი, რომელიც ნაკლებად იცის ენა, მაგრამ მაინც თავისთავად ცხადია გარემომ, ქართულმა გარემომ ძალიან დიდი გავლენა მოახდინა. მაგრამ განსხვავებული სიტუაცია გვაქვს სამცხე-ჯავახეთში, იმიტომ რომ როგორც ვთქვით, ისინი შედარებით გვიან შემოვიდნენ 97-98 წლებში და შემდგომ მეორე ნაკადი 2007 წელს და თვითონ სამცხე-ჯავახეთში, სადაც ისინი დასახლდნენ, იყო გარემო აბსოლუტურად განსხვავებული, მრავალფეროვანი, ხო, მარტო ქართველები ყავს, ხოლმე სომხები, რუსები, სხვა ეთნიკური ჯგუფები მათ გვერდით ცხოვრობდნენ და თავისთავად ცხადია ასევე სახელმწიფოს მაგ დროს არ აუღია რაღაც გარკვეული
მზრუნველობა. Თქვენი ორგანიზაციის დამკვიდრებული არის ტერმინი თვით რეპატრიაცია და იქნებ უფრო შესაძლოა გითხრათ, რას გულისხმობს კონკრეტულად ეს ტერმინი. იცით, და რა განსხვავება თვითონ რეპატრირებულ მაჰმადიანებს შორის? განსხვავება არაფერი არ არის, უბრალოდ იცით, ჩვენ ძალიან დიდხანს ვისაუბრეთ არა მარტო ჩვენ, რა თქმა უნდა, თანამშრომლები, რამდენიმე თანამშრომელი ჩართული იყო ამ პროგრამაში, არამედ ჩვენ მოვიწვიეთ აბსოლუტურად საქართველოში ყველა ექსპერტი, ვინც შეიძლება ყოფილიყო ამ თემის ირგვლივ გამოცდილი, ხო, თბილისში დაუშვათ სხვა რეგიონებიდან მეცნიერები და ასე შემდეგ და რამდენიმე ვორქშოპი ჰქონდა ჩვენ ძალიან საინტერესო კონფერენციები, სადაც ვიმსჯელეთ აი ამ ტერმინზე რა უნდა გაგვეკეთებინა, რა უნდა დაგვერქმია, დაუშვათ როგორი დეფინიცია უნდა მოგვეფიქრებინა იმ ოჯახების და იმ ადამიანების მიმართ, რომლებთაც რეპატრიატის სტატუსის მიღების გარეშე ისინი დაბრუნდნენ საქართველოში. თორემ ჩვენ მათ ჰქონდა ერთი პერიოდი, მაგალითად, არალეგალური რეპატრიაცია, მაგრამ ეს არალეგალური ტერმინიც ვერ გამოვიყენებდით, იმიტომ რომ საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის არის უვიზრდე მოსვლა და გამჭვირვალეა. საზღვარგარეთ ნებისმიერი შეუძლია შემოვიდეს საქართველოში, ერთი წლის მერე გავიდეს, ისევ შემოვიდეს და ასე შემდეგ. ანუ კონკრეტულად მათ არალეგალს ვერ დავარქმევდით, მით უმეტეს რომ ესენი დეპორტირებული მესხები არიან. და ძალიან ბევრი კონსულტაციების, ჩვენ ერთად იყვნენ ასევე კავშირის წარმომადგენლებით, შევთანხმდით, რომ ყველაზე კარგი ტერმინი რომ გაგვერჩია დაუშვათ სტატუსიანი, სტატუსის მქონე, ესე იგი, მუსლიმი მესხები და ასევე მოქალაქეების და ოჯახები, რომელთაც არ აქვთ მოქალაქეობა, თვითონ გადაწყვიტეს თავიანთი ოჯახის მომავალი, რომ ისინი სტატუსის გარეშე დაბრუნებულიყვნენ საქართველოში და აქ ეცხოვრათ, ამას რა თქმა უნდა მათ არავინ არ უწევთ, მაგრამ შემდგომი პროცესი არის რა თქმა უნდა რთული მათთვის, როგორც ჩვენი კონსტიტუცია მოითხოვს, რომ 5 წლის განმავლობაში მათ უნდა 5 წლის განმავლობაში მათ ვერ მიიღებენ მოქალაქეობას, შეუძლიათ შემდგომ მიიღოთ, ასევე უნდა ჩააბარონენ ქართულ ენაში და გამოცდა ისტორიაში და ასე შემდეგ. ანუ ყველა როგორც ანუ მათ ეხებათ როგორც უცხო ქვეყნის მოქალაქე ამ ეტაპების გავლა. ამიტომაც ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ რეპატრირებული ყოფილიყო ეს ტერმინი, რაღაც რომ გაგვერჩია ეს ჯგუფების სტატუსის, სხვა სტატუსის მქონე ჯგუფები და რა ვიცი, მე მგონია რომ ეს მიმოსვლაში უკვე შევიდა ეს ტერმინი და ჩვენ ძალიან ამაყები ვართ, რომ ჩვენ შევძლებთ რაღაცა პატარა წვლილი და ადვოკატირების რაღაცა პროცესი ჩამოვიტარებინა ამ მიმართულებით. ჩვენი შემდეგი გაჩერება ახალციხის უნივერსიტეტია, სადაც სწავლობენ და ქართულად იღებენ განათლებას დღემდე მესხეთ-ჯავახეთში რეპატრირებული მესხი ახალგაზრდები. ეთნობრივი ბარიერის მიუხედავად ჩვენ შევძელით და მოვახერხეთ მათთან გასაუბრება. საუბარში ჩანამცირეოდენი დაძაბულობა, გაურკვევლობა და ცოტაოდენი უნდობლობაც კი, თუმცა ეს მათი მხრიდან გარკვეულწილად გასაგებიც გია. დღეს ჩვენი სტუმრები არიან მაჰმადიანი მესხები, რომლებიც მოგვიყვებიან თავის და თავის წინაპრების ისტორიას. პროექტში რომ გაგვეცნოთ და მოგიყვათ თქვენი ისტორია. მე ვარ ხაჯიძმალოვი. ესა მე განავიდან ვარ. ესა ჩვენი გადასახლებენ აქედან რუსებმა. რუსებმა გადასახლებენ 1954 წელს 14 ნოემბერს. შუა აზიაში გადასახლებენ ჩვენი ესა ოზბეკეთში, ყაზახეთში და თქვენი წინაპრები კონკრეტულად სად იყვნენ გადასახლებულები? ესა ჩვენი წინაპრები ოზბეკეთში. 1984 წელს ესა ფარგანა იყო. ეს ფარგანას მერე ჩვენი წინაპრები აზერბაიჯანში წავიდნენ. Меня зовут Нидяр Исмаилова. Я приехала с Азербайджана. Наши предки с Грузии. Их переселили отсюда в 1944 году, 14 ноября. Переселили в города в республике Казахстан, Россия, Кыргызстан, Узбекистан. Наших предков переселили в Узбекистан, в город Самарканд. Потом началось там фарганское событие, и мы переехали в 1990 году в Азербайджан. И там мы жили, а потом, как наша бабушка всегда она рассказывала про Грузию, какая вот страна, вот наша родина. И у нас вот всегда в сердце вот желание было, что вот нам тоже бы поехали на свою родину, там хотя бы вот или учились, или вот жили. И нам, как сказать, это желание сбылось, и мы вот приехали в 2000 он пишет, да? Я там
В 2016-15 он да. Приехали в Грузию, и вот год подготовительный учились, а потом вот все, вот мой отец и мать, они учителя, папа учитель истории, вот преподает по истории, а мать нет, он в Азербайджане, а мать тоже вот как я подготовительная, например, дацпебите, вот как говорят, и я пошла вот по них дороге, у меня тоже желание, и я выбрала вот учительский факультет, и я очень рада, что приехала на родину. И вот папа, дедушка мой с Аспенза, а бабушка с Ацкури. Вот мы поехали, вот увидели Ацкури, Аспензу. И у нас сердце, вот как сказать, аж слезы от глаз. თავიდან არ გიჭირდათ ამ ყველაფრის დაალგებოთ თქვენს ქართული არ იცოდით და იყო რაიმე თუნდაც ან კონფლიქტური სიტუაცია. Да, очень было трудно. თუ გქონიათ თუნდაც აქ მყოფი სტუდენტებისგან რაიმე ან დისკომფორტი, როგორ შეეწყეთ? იყო თუ არა რაღაცა სირთულეები თავიდან? У нас никаких нет проблем, у нас просто вот проблема, вот, когда вот из нас кто-то попадает в больницу, у нас вот это проблема. Как каждые вот люди, мы тоже хотим жить в своей родине. Мы очень полюбили свою родину. Как вот предки нам рассказывали, оказывается, еще лучше вот своими же глазами увидели. როგორც აღმოჩნდა, ისინი დიდი სიამოვნებით სწავლობენ ქართულ ენას და საქართველოსთან დაკავშირებით გრძელვადიანი გეგმებიც აქვთ. და ბოლოს ამ პრობლემების შესაჯამებლად და სამომავლო გეგმების შესატყობა ჩვენ ვესტუმრეთ ბატონ მამუკა ხუციშვილს. ბატონი მამუკა გახლავთ ახალი ტალღის ერთ-ერთი პირველი რეპატრიანტი, რომელმაც 1998 წელს მიიღო მოქალაქეობა და ოჯახთან ერთად ახალციხეში დასახლდა. ის ცდილობს ფეხი მოიკიდოს თავის ძირ ძველ სამშობლოში და ამავე დროს შეძლებს დაგვარად ხელი შეუწყოს რეპატრიანტ მესხებს სამშობლოში დაბრუნებასა და აქ დამკვიდრებაში. იგი ცდილობს გადაუჭრას ახალ რეპატრიანტებს, განსაკუთრებით კი ახალგაზრდებს სოციალური და სამართლებრივი პრობლემები. უყვება მათ საინტერესო ეპიზოდებს ისტორიულ სამშობლოზე. მისი თაოსნობით 5 ახალგაზრდა სწავლობს ქართულ ცეკვებს, რასაც ისინი საკმაოდ წარმოტებით ახერხებენ. ჩვენი რესპონდენტია ბატონი მამუკა ხუციშვილი, რომელიც ის პირველი ადამიანი არის და ის პირველი რეპატრიანტი, რომელიც დაბრუნდა საქართველოში, მიიღო მოქალაქეობა და დაიწყო სრულფასოვანი ცხოვრება თავის ისტორიულ სამშობლოში. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ბატონო მამუკა, რომ მოგვიყვეთ ასე ვთქვათ თქვენი და თქვენი ოჯახის ისტორია, როგორ იყო აქედან გადასახლება, დაიწყოთ 1954 წლიდან და მივყვეთ ჩვენს სამში. შემოგვიყვეთ ცხოვრობდნენ აქ ადიგენის რაიონში, სოფელ სახანში. როდის გასახლეს ბაბუა იყო ომში. ჩემი მამა დაახლოებით 3 წლის ბავშვი იყო. ამისი და რაღაცა გასახლეს ბებია და ორი შვილთან ერთად. გარშემო გასახლება ეს არ იყო უბრალოდ გასახლება, ძალიან ცუდი დრო იყო. შუაზე სამარკანდს უზბეკეთში გასახლეს. იქ ჩვენ ცხოვრობდი 1989 წლამდე. დიახერგანას საქმე ცხოვრობდი ჩემი მშობლები. მე ადრე წავედი სწავლაზე. 91 წელს წავედი სამფუძვლოში სწავლობდი უნივერსიტეტში. დამთავრე უნივერსიტეტი, მუშაობდი რუსეთში. 1997 წლიდან რომ დაიწყო და რომ ასე ვთქვათ გამოვყვეთ იმ ხაზს. რომელიმე მთავრობა უფრო მეტად დაინტერესებული ყოფილა თქვენით, ან თქვენი პრობლემატიკით, ან პირიქით გაუწევი როგორც თქვენი საკითხი? იცით რა, პრაქტიკულად არც ეს მთავრობა ამაზე რაღაცას არაფერით, მაგრამ შევანაც დროს რაღაცა იყო. რაღაცა მუშაობა იყო, სწორი, არასწორი, მაგრამ იყო რაღაცა მუშაობა. თუნდაც იანეში და ნასაკირალში შესაძლებელი. შევანაც დროს რაღაცა იყო ჩართული იყო საზოგადოება ქართული. კიდე მთავრობა
შეიძლება იმ დროს საქართველოს შესაძლოა იყო, მაგრამ რაღაცა პროგრამები იყო, უნივერსიტეტში სწავლობდნენ ბავშვები. რაღაცა ამის მერე დაგრევა მიდის ეს. მესხები ვინ იყო? აქაურული ხალხი ვინ იყო? ხანდახან შოთა რუსთაველი ამბობენ ეს საქართველოს ესე დიდრე. ეს ჩვენი კაცი, ჩვენი მიცადანი. როგორ უფლება გაქვს ამ ხალხს განადგურება ხალხს ვიცერალი ამბობენ ჩვენ ამბობენ. განადგურება საქართველოს რამდენი არის ქართველები, მესხები ახლა 20,000 არ არის. რამდენი სოფელი დარჩა. ისიც ნერვად ვიცით იცლება და მცირდება კი. ნუ ცოტა უნდა ფიქრობს ხათი ვოთ ვინ გინდა დაბრუნება. არ დაბრუნდება ბევრი ხალხი. დაბრუნება შეიძლება 0.1% შეიძლება და ვინ უყვარს საქართველოს დაბრუნება. დღეს თქვენ სავარაუდოდ გაქვთ ალბათ შეხება უნივერსიტეტში მყოფ ბავშვებთან ვინ ჩამოდიან აქ სასწავლებლად. რა არის ძირითადი პრობლემები? რას უჩივენ დღეს სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში მოსწავლე მაჰმადიანი მესხები? ისეთ რაც ამაზე უნდათ ესეთ არის მოიყვანეს სწავლობენ ესეთი. უნდა საქართველოს მხრიდან ისინი მოიყვანეს გადაიყვანეს. უნდა საქართველოს მხრიდან რაღაცა პროგრამები უნდა იყოს დამატებითი. იმიტომ ეს კონტინგენტი ცოტა სხვანაირია. უნდა სწორად უნდა მიყრეს ეს გასახლებული ხალხი. ისტორიაში ბევრი რაღაცები მოხდა კი ვეთქე. ისინი დაბრუნდნენ თავის სამშობლოში. უშეს ეს სხვა კონტინენტი. რა უნდა შეიცვალოს, რომ სწორი ინტეგრაციის პროცესი წავიდეს იმ ახალგაზრდებში, რომლებიც აქ არიან? ისიც აქ არიან, ეხლა ერთად ცხოვრობენ, ეს სწორია, რატომ სწორია? იმიტომ გამორეობა საქართველოში, იქ სხვაგან როგორ პროპაგანდა, ესეთი ხალხი არის არასწორად პროპაგანდა აქეთები. даже მე დავიწყე ამ ბავშვებთან მუშაობა. პროპაგანდა მიდიოდა ეს ყველა ჩვენ ბავშვებს ეს აქტებს ქრისტიანი აქტებს ეს აქტები დაჟესა. აქ მოდი ამბობს თურქული პროპაგანდა აქტებს. აი ესეთ მდგარმა ბავშვებს დაიწყო ბავშვები უნდა ისწავლოს. არც ერთი პოლიტიკა. პოლიტიკაში დაიწყებენ დავთავრებენ მერე პოლიტიკაში. და მე დავიწყე მარტო სწავლებაზე და კალიშად ქართული კულტურაზე რაღაცა რა შეიძლება მე დავიწყე ცეკვაზე წაიყვანე ბავშვები ცეკვაზე. მე უნივერსიტეტის მმართველობაში უთხარი ჩარტეთ ყველა პროგრამებში ჩარტეთ. ნუ კალიშა ეს ცოტა იყო. უნდა დახმარება მხარდაჭერა რაღაცაც შეიძლება და ერთად რაღაცაც ვიძებნოთ ფინანსები და რაღაცა ორგანიზაცია. თუმცა ცირეხნიანი იყო ხო ეს ყველაფერი? დიახ. ნუ სამეთრე მასშტაბლები იყო ძალიან კარგად, მაგრამ ეხლა ბავშვები ცეკვაში დადიან. 5 ბავშვი დადიან. ცუდად არ არის, ძალიან უყვართ ეს ცეკვა. ნუ ესეთი ნელა მუშაობა უნდა, სწორი მუშაობა, ესეთი არ უნდა ისტორიას გადატრელება ესეთი არ შეიძლება. ნუ საქართველოში ვიცხოვრობ, მე პასტანა ვამბობ. ჩვენ საქართველოს ისტორიით უნდა ვსწავლო. საქართველოს ისტორია ამბობს ჩვენ მესხები. ეჭვგარეშეა, რომ დღეისათვის მაჰმადიანი მესხთა საკითხი კვლავაც პრობლემატურია და აქტუალური. აქედან გამომდინარე, აუცილებელია შევახსენოთ და მიუთითოთ იმ სახელმწიფოებრივ სტრუქტურებს, რომელთა ჩვენი ქვეყნისათვის ამ საკითხების დროულად და გეგმიურად მოგვარება ევალებათ. მეორეს მხრივ, მნიშვნელოვანი და აუცილებელია ამ მიმართულებით კიდევ უფრო გააგრძელონ თავისი მუშაობა უფლებადამცველმა არასამთავრობო ორგანიზაციებმა. ჩატარდეს ახალი კვლევები დღემდე რეპატრირებული მაჰმადიან მესხთა სოციალური და სამართლებრივი მდგომარეობის შესახებ. გააქტიურდეს თანამშრომლობა დღეისათვის რეგისტრირებულ მესხთა გაერთიანებებთან და რაც მეტად მნიშვნელოვნად გვესახება. საზოგადოებას მიეწოდოს ობიექტური ინფორმაცია ამ მართლაც საჭიროებო საკითხებთან დაკავშირებით, რაც მყარი ნიადაგს შექმნის პრობლემის საბოლოოდ მოსაგვარებლად. ნამდვილად დიდი მადლობა უნდა გადავუხადოთ ნინოს, იმიტომ რომ თქვენც ნახეთ როგორ პირობებში უწევდა მუშაობა და ყველაფერი იყო კიდევ ერთხელ ვიმეორებ ამ მოხალისეობრივ საწყისებზე. თავისი წასვლა, ეს თვითონ იყო ოპერატორიც მგონი, თვითონ იყო ჩამწერი, აგერ ხო.
დაგხმარებიათ, მაგრამ მაშინ ისიც გამოვაცხადოთ, ეგეც უნდა გამოგეტანათ ტიტრებში. ეს პრობლემაა, მაგრამ ფაქტია, რომ შრომა ძალიან დიდი გაწიეთ და ესეც მე მრავალჯერ მithქვამს თქვენთვის, ხო, ძველი ანტიკური პრინციპი. ვასწავლი, რათა თავადაც ვისწავლო. სწავლებით შევიმეცნებ მე ძიებით შეიმეცნებ აგერ ნინო და დიდი მადლობა და ეხა ნინოს თხოვოთ გითხრას 1-2 სიტყვა. და რესპონდენტებიც მგონი ძალიან საინტერესოდ იყო შერჩეული. იყო ადამიანი, რომელიც ფულს იღებს ამ საკითხებზე მუშაობით, გრანტს, რაღაცას ამუშავებს. იყო ადამიანი, რომელიც წარსულში 90-იან წლებში დაბრუნდა, მიიღო მოქალაქეობა, მეტნაკლებად ინტეგრირებულია და რას ცდილობს ის წარმოგვიჩინა ნინომ და რაც მთავარია ნახეთ სრულიად სხვადასხვა ქვეყნებიდან, ზოგი უზბეკეთიდან და ზოგი აზერბაიჯანიდან და ასევე ყაზახეთიდან იყო მგონი ადამიანები, რომლებიც დაბრუნდნენ, ანუ წარმოაჩინა რამდენიმე ქვეყნიდან უკან დაბრუნებული მესხები. დიდი მადლობა ნინო და გთხოვთ. მეორე მიკროფონს აღებს რო პრობლემა ჩანდა. კი ბატონო. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. რამდენიმე კომენტარს გავაკეთებ და მე ალბათ ყველას ჯობია რომ საკუთარი აზრის დაფიქსირების საშუალება მოგვეცეს. ძალიან განსხვავდება მდგომარეობა თბილისში და საქართველოს სხვა დანარჩენ რეგიონში სამცხე-ჯავახეთთან შედარებით. აქ ძალიან განსხვავებული მდგომარეობა ამ აჰმადიან მესხებთან მიმართებაში. ჯერ კიდევ ძალიან მყარად არის ფეხმოკიდებული საბჭოთა იდეოლოგია, რომ მტრები არიან, ყაჩაღები არიან, მძარცველები არიან, მტარვალები და ყველაფერი უბედურება არის ასოცირებული მათთან. და ეს განსაკუთრებით აღინიშნება ალბათ 45 წლის ზემოთ ცხოვრება მყოფ ადამიანებში. თუმცა შედარებით უკეთესი დამოკიდებულება გვაქვს ან ჩვენი ასაკის, ასე ვთქვათ, 18-20-25 წლის ასაკის ხალხში, რომლებიც ოჭოფობენ და დღეს შესაძლებელია, ასე ვთქვათ, მათი სწორი ინფორმაციით, ობიექტური ინფორმაციის მიწოდებით, ანუ სწორი აზრი ჩავუნერგოთ. კიდევ ერთი რაც თვალშისაცემი იყო ჩემთვის, ეს იყო იმ ჩვენი მაჰმადიანი მესხების მონდომება, ასე ვთქვათ, რომ ისწავლონ ქართული, ეზიარონ ქართულ კულტურას და გახდნენ საზოგადოების სრულფასოვანი წევრები. თუმცა ამაში საზოგადოების გარკვეული ნაწილი ძალიან, ასე ვთქვათ, ხელს უშლის. პირველ რიგში ეს არის ალბათ ავტორთა და განსახლების სამინისტრო და კიდევ სხვა სახელმწიფოებრივი სტრუქტურები, რომლებიც არ რეაგირებენ, ასე ვთქვათ, მათ თხოვნებზე. აი ბატონი მამუკა იწახდა, რომ საჭიროა გაკეთდეს ცოტა გრძელვადიანი პროგრამა, გეგმა, რათა კარგად და სწორად მოხდეს ინტეგრაცია ამ ადამიანების ჩვენს ქვეყანაში. იმდენად რამდენადაც ეს რეპატრიაცია გულისხმობს ასე ვთქვათ, ქართული ენის და კულტურის გათავისებას. თუმცა ირაკლი კოკაიასთან შეხვედრების ვარიანტშიც და სხვადასხვა სამთავრობო სტრუქტურებთან არ გამოიყო, ასე ვთქვათ, არანაირი შედეგი. დანგულდასაწყვეტი ფაქტი იყო ეს. და ვიცი, დანარჩენს საუბარში მოგაშველებ ჩემს აზრსაც, იდეებსაც. აბა, აი, ესეც უპრობლემო მიკროფონია. დიდი მადლობა და ისიც აღნიშნოთ მეგობრებო, რომ სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტის არსებობა ძალიან ბევრს ნიშნავს. შეიძლება ეს ამ უნივერსიტეტს რაღაც პრობლემები აქვს, რაღაც წინააღმდეგობები აქვს, განათლების ხარისხის პრობლემა აქვს მთელ საქართველოში და მთელს ჩვენს რეგიონში, მაგრამ ეს სასწავლებელი რო არსებობს და იქ ადამიანებს აქვს შესაძლებლობა მათთვის სასურველ პროფესიებს დაეუფლონ და ადამიანები აზერბაიჯანიდან თვით რეპატრიაციის პროცესს გადიან იმისთვისაც, რომ აქ შედარებით ხელმისაწვდომ ფასად და შედარებით ნაკლებ კორუფციულ გარემოში მიიღონ ცოდნა, ეს ნამდვილად მისასალმებელია და მე ვიცი, მე რამდენჯერ ვარ ნამყოფი ამ უნივერსიტეტში და ვიცი, რომ მათ აქვთ გარკვეული ტიპის სპეციალური ისინი, რა ქვია, რესურსები გამოყოფილი სწორედ თვით რეპატრირებული თუ რეპატრიაციის, ანუ მხოლოდ რეპატრირებული თვითის გარეშე ადამიანებისთვის. ეხლა გთხოვთ ბატონებად თქვენ 1-2 სიტყვა გაგვიზიაროთ და კიდევ ერთხელ უდიდეს მადლობას გადაგიხდით, რომ მოგზადით ჩვენთან და დაესწარით აი ამ შესანიშნავი პატარა ენთუზიაზმის საფუძველზე შექმნილი ვიდეო რგოლის ჩვენებას.
მადლობა თქვენ, მადლობა კავკასიურ სახლს, წეღანაც როცა აქ მოვედი, ამ თემაზე მქონდა პატარა საუბარი, ქალბატონ თამართან, რომ როგორც ჩვენთვის და ალბათ ყველასთვის სასიხარულოა, რომ კავკასიური სახლი ასეთ აქტიურ საგანმანათლებლო და ბევრი სხვა სახის საქმიანობას ეწევა და ცოცხალია საქმე, ცოცხალია კავკასიური სახლი და საქმე მიდის წინ. ეს არის მისასალმებელი და მისასალმებელია დღევანდელი ღონისძიება, რა თქმა უნდა, გარკვეული მოვალეობაც არის ჩვენი მხრიდან და ვალდებულებას ქართველების მხრიდან, რომ ამ გაუბედურებულ ხალხს, არა, 1000 ჭირ გამოვლილ ხალხს, ბუნებრივია თავიანთ ისტორიულ სამშობლოში დაბრუნება სურთ და ამაში ხელი შეუწყოთ. არა, მიუხედავად იმისა, რომ აგერ როგორც ნინო მილაპარაკა საუბრა და ვიცით ჩვენს ეგ არა მხოლოდ მასმედიიდან რომ მათში თითქოს იყვნენ ისეთი ძალები რომლებიც ქვეყანას მტრობენ და ასე შემდეგ და იქნებ კრიმინალური ჯგუფები ყველგან იყო და მათშიც ალბათ და მე არ ვიცი ხლა მე საერთოდ არც ვარ ამ დარგის სპეციალისტი ვარ ლინგვისტი ქართოლოგი აკავშირლოგი მაგრამ როგორც რიგით ქართველს როგორც ქვეყნის ჭირსა და ვარანზე ერთ-ერთ გულშემატკივარს ბუნებრივია მაწუხებს ის ამბავი ნუ თუ ქვეყანამ ჩვენმა ძვირფასმა ხელისუფლებამ და საზოგადოებამ დღემდე რა გადაუწყვეტელი პრობლემა გახდა ეს ისეთი რომ ვერ შეძლო რამენაირი დინამიკა ნორმალური მიეცა ამ საქმისთვის და ამ მართლაც 1000 ჭირ გამოვლილ ხალხს რაღაცა შვება ეგრძნო იმ უბედურებების შემდეგ რაც გადაიტანეს თავიანთ ისტორიულ სამშობლოში, თავიანთ საქართველოში, ვინც ჩამოვიდა, ვინც უკვე ასე თქვა საქართველოს მიწაწყლის მკვიდრი გახდა, უკვე ხელმეორედ რა და ჩვენი მოქალაქეებიც არიან. მათთანაც არის პრობლემები, მაგრამ ეს სხვა პრობლემა შენ სამშობლოში ცუდა ცხოვრება გერჩიოს სხვა სამშობლოში ფუფუნები ცხოვრებას. სხვა ქვეყანაში ფუფუნები ცხოვრებას და დამისვამს ჩემი თავისთვის ასეთი კითხვები, როცა არჩევდნენ, როგორ გამოვარჩიოთო ამ მესხებში საქართველოს გულშემატკივარი და საქართველოს მტერი. დამისვამს კითხვა რა მიმართულებით. წლის ასე თქვათ ხატით შემოსილი იმ ნაწილი ჯგუფები მესხებისა რომლების შესახებ მასმედიაში ძალიან აქტიური საუბრები იყო და ძალიან დიდი მონდომება იყო მათი მხრიდან საქართველოში დაბრუნებისა, ასეთი კითხვა დამისვამს, რომ რომელიმე ჩვენგანი ინატრებს იმას ან მოინდომებს, რომ მივიდეს, იცხოვროს, დამკვიდრდეს იმ ქვეყანაში, რომელსაც უნდა უმტროს და რომელიც მტერი ამისი და რომელიც მტრად თავი წარმოუდგენია და რომლის სიკეთე არ უხარია. ნუ თუ იმ ადამიანების სურვილი საქართველოში ცხოვრებისა ასეთ წინააღმდეგობაშია მათ შინაგან განწყობილებასთან საქართველოს მიმართ, რომ საქართველოს კეთილმოსურნეები არ არიან. ეს კითხვა ბუნებრივია არა მხოლოდ მე გამიშდებოდა და დღესაც არსებობს საზოგადოებაში, ამიტომ გარკვეული სირთულეები არის, მაგრამ გარკვეული ლოგიკაც არის ასეთ კითხვებში, რომ ასეთ ადამიანებს უნდა ვენდოთ. მათმა წინაპარმა რამე კრიმინალური და სხვა სახის დანაშაულები ჩაიდინა მესხეთში თავის იმ 40-იან თუ 30-იან წლებში, ჩვენ იმ ცოდვას მათ შვილიშვილებს ვერ მოვთხოვთ. თუ ისინი საქართველოს პატრიოტები იქნებიან და როგორც იტყვიან, აქაურ ხუთს დაიხურავენ, მაშინ ჩვენ ვალდებულიც ვართ, რომ ხელი შევუწყოთ ამ ქვეყანაში დაბრუნებაში და დამკვიდრებაში. ასე რომ ბევრი რამ ისეთი საკითხი ჩნდება, რომელზეც პასუხების გაცემა აუცილებელია, საშურია და საჩქაროც არის, იმიტომ რომ გადის წლები და ათწლეულები. ახლა მესმის მე რომ საქართველოს სხვა პრობლემებიც აქვს და აფხაზეთის საკითხია, სამაჩაბლოს საკითხია, მაგრამ ასეთივე მეორე კითხვა გამჩენია აფხაზეთში და სამაჩაბლოში ტორილების დაბრუნება. ჩვენი თანამემამულების დაბრუნება. ეს გარკვეული ისტორიული სამართლიანობა
ბუნებრივია ხომ აქვს სამართლიანი მოთხოვნა ეგ, მაგრამ ეს სამართლიანობა არ არის სრულყოფილი იქიდან გამომდინარე, სანამ ჩვენ ამ მესხების საკითხს ვერ მოვაგვარებთ. იმიტომ რომ გარკვეულად ახლა მარტო რელიგიური, ქრისტიანული ხედვით არ ვამბობ ამას, ჩვეულებრივი პატიოსანი ადამიანის პოზიციიდანაც ჩნდება ეს კითხვები, რომ აფხაზეთისა და სამაჩაბლოს პრობლემებამდე გაჩენილი ეს დიდი პრობლემა მესხებისა, თუ არ მოგვარდა, ჩვენ რა ლოგიკით, რა მორალით და რა სხვადასხვა მაღალი ცნებებიდან გამომდინარე, გნებავთ ქრისტიანული ხედვით, გვინდა რომ აფხაზეთს და სამაჩაბლოს დაუბრუნდეთ ამ სამართლიანი საკითხის მოუგვარებლად. არა, გარკვეული კავშირი აქ არის და იქნება და სადღაც ეს აზრით გამჩენია, რომ ეს საკითხიც ასე რომ რთულდება და გვიანდება აფხაზეთში და სამაჩაბლოში ჩვენი დაბრუნება. აი რაღაცა წილი აი ამ იმაში ამ სამსაკითხს ხო არ უდევს. ასე რომ მე ესე როგორც წეგალ მოგახსენეთ, ექსპერტად ამ საკითხისა ვერ გამოვდგები, მაგრამ ექსპერტად ხელისუფლება უნდა გამოდგეს და ადრე წინა ხელისუფლებების უნდა ყოფილიყვნენ ამისი ექსპერტი და მოვალენიც არიან, რომ ეს საკითხი რაც შეიძლება ჩქარა მოაგვარონ. სოციალური საკითხები ნელ-ნელა მოგვარდება. მიუხედავად იმისა, რომ ყველა ჩვენგანს უჭირს ახლა, ვინც ბიზნესში არ არის და მაღალი ხილფასი არ აქვს, ყველას უჭირს. ეს საკითხი მოგვარდება, როცა ადამიანი თავის სამშობლოში მკვიდრად, სტაბილურად მყრად იგრძნობს თავს. და ეს საკითხი მოსაგვარებელია. ერთ-ერთი მშვენიერი ნაბიჯი ამისთვის და ერთ-ერთი აგური ამ საქმის შენებლობაში მე მგონია არ ვაჭარბებ დღევანდელი ღონისძიება. და კარგი იქნება თუ ასეთი ღონისძიებები კიდევ ჩატარდეს არა მხოლოდ კავკასიურ სახლში. არამედ საერთოდ ქართული საზოგადოება აქტიურად უნდა ფიქრობდეს და მუშაობდეს ამ მიმართულებით. მადლობა ეკუთვნის კავკასიურ სახლს, მადლობა ბატონლევანს, მადლობა ჩვენს მაიას და ნინოს. მაიას საბაკალავრო ნაშრომი რო იყო ბრძანა ბატონმა ლევანმა და მაია ჩვენი უკვე ფაქტურად დოქტორანტია, მაგისტრატურას დაამთავრა, ძალიან წარმატებული როგორც მაგისტრანტი და როგორც სტუდენტიც მახსოვს, ჩემი სტუდენტიც იყო და მე ვიყავი ერთ-ერთი წევრი არა იმ კომისიისა, როცა მაიამ მესხების დეპორტაციის საკითხზე წარმოადგენა საბაკალავრო ნაშრომი ბაკალავრის აკადემიური ხარისხის მისაღებად და ძალიან წარმატებულად. მგონი მთლად უმაღლესი მაქსიმალური ქულა მიიღო. ასე რომ კარგია რომ მაიას ეს ნაშრომი გავიხსენეთ, მაია დაგვეხმარა უპირველეს ყოვლისა ამაში და კარგია რომ ნინომ, ჩვენ მოძირფასმა ნინომ ძალიან პროფესიული ფილმი წარმოგვიდგინა. მე არ მოვიდოდი რომ ასეთი ახალგაზრდა სტუდენტი ადამიანი აი ამ პროფესიული ხედვით ასეთ სიუჟეტს წარმოგვიდგინდა და მადლობა მას. მიუხედავად იმ სირთულეებისა, რაც იქ დახვდათ, როგორც ბატონმა ლევანმა აღნიშნა, თქვენ ამ სირთულეებს ასე ვთქვათ არ შეუშინები ხართ და მშვენიერი ფილმი წარმოადგენთ. მე მივისალმები იმ თქვენს რესპონდენტებს. ახლა გასაგებია რომ ქართული ზოგს მეტად ზოგს ნაკლებად უჭირს აი იმ ადამიანსაც მამუკა ერთხელ მგონი ხო ბატონო მამუკა ხუციშვილს 90-იანი წლებიდან უკვე საქართველოს 98 წლიდან აი მიუხედავად იმისა რომ ხუციშვილია თავის სამშობლოს დაუბრუნდა და 98 წლიდან უკვე თითქმის 20 წელიწადის გავიდა არა მისი ქართული მაინც არ არის ის ქართული რასაც ჩვენ ქართველისგან ველოდებით მე როგორც ლინგვისტი ერთ ფრაზას მოგახსენეთ ჩემი мама ახსენა როცა ბიოგრაფიას ვყვებოდა ჩემი მამაო ჩვენ არ ვამბობთ მიუხედავად იმისა რომ აქ არანაირი შეცდომა არ არის мама ჩემს ვამბობთ არა ლიტერატურული ქართულის მოთხოვნილება არის რომ ქართველმა ადამიანმა თქვას мама ჩემი მაგრამ მე რამე იმას ასე თქვა ტრაგიკულ ჩემი დედა გვიყვარს უფრო მაგის ხო თუ რამე გარკვეული ტონალობა და გარკვეული იმის აღნიშნა არ გვინდა გარკვეული ტონალობა არ ახლავს მაშინ мама ჩემი და დედა ჩემი არის გაუცელებელი დამკვიდრებული ფრაზა სალიტერატურო ქართულში ხო და მოვა ის დროს რამდენიმე წელიწადში ალბათ ბატონი მამუკაც იტყვის мама ჩემი დედა ჩემი და ასე შემდეგ და მოკლედ როგორც წეგან მოგახსნეთ
ენობრივ საკითხსაც, სოციალურ საკითხებსაც ნელ-ნელა ეშველება, მოგვარდება მთავარია საქართველოში, მათ ისტორიულ სამშობლოში, ქართველად და ამ სამშობლოს ნაწილად იგრძნოს თითოეულმა ამ გაუბედურებულმა ადამიანმა თავი და ამაში თითოეულ ჩვენგანს რაღაც ვალდებულებები გვაქვს, რომ ხელი შეუწყოთ. მადლობა. დიდი მადლობა შესანიშნავი ნიშნებებით. კი და შემდეგ ბატონ იხოც და მოუსმენთ. კი ბატონო, არ არის პრობლემა, როდესაც ვსაუბრობთ ჩვენ უბრალოდ საუბარი არის მესხების ჩამოსახლებაზე. ვიტყოდი რომ ეს სიტყვა ძალიან არასწორია, რაც ქართულ საზოგადოებას ძალიან აშინებს, თრგუნავს რომ ჩამოვლენ, გაგვაოსმალებენ, გაგვათურქებენ, რელიგიას დაგვართმევენ, ყველაფერს თუს დაგმართებ. ესე არ არის, დავიწყოთ იქედან რომ თვითონ გადასახლებულთა შორის გამოიყოფა ორი ჯგუფი, რომელსაც შერჩენილი აქვთ ქართული თვითშეგნება და მეორე ვარიანტია, რომელიც არის მორგებული თურქულ ყაიდას და საერთოდ აღარ უნდა საქართველოში დაბრუნება, ვერ ხედავენ ისინი აქ თავის ისტორიულ ფესვებს და სამშობლოს. და თვითონ პირველ ჯგუფში, რომელსაც შერჩენილი აქვთ, ასე ვთქვათ, ქართული იდენტობა, აქაც ორი ჯგუფი გამოიყოფა. ასე ვთქვათ, რომელსაც შესაძლებლობა მაინც აქვთ მცირედი, რომ ფინანსურ საკითხს გულისხმობ, რომ ჩამოვიდნენ და აგაგრძელონ ცხოვრება, იმიტომ რომ ძალიან ძვირი სიამოვნებაა მათთვის აიყარონ და გადმოვიდნენ, იმიტომ რომ ერთ ადამიანზე დოკუმენტების შეგროვება ჯდება სადღაც $30,000, რაც საშუალო მაცხოვრებლისთვისაც კი, ასე ვთქვათ, ერთ ადამიანზე ძალიან ძვირი სიამოვნებაა. რა დოკუმენტებია ასე? დოკუმენტები, საარქივო ცნობები ჯერ საქართველოსა რომ ისინი ნამდვილად აღწერილები იყვნენ, ანუ კომლებად, როგორც მაჰმადიანი მესხები, ჯერ კიდევ გადასახლებამდე უზბეკეთში გადასახლება, მე აზერბაიჯანში გადასახლება და ასე ვთქვათ, ვრცელი ჯაჭვია. აი ეს ასე ვთქვათ, დიდი ფინანსური პრობლემა და ჩამოსვლის მსურველები, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში არიან ძალიან ცოტა და იმ ცოტასაც ფაქტურად კარებს ხვირწინ ვიჯახურებთ და არ ვუშვებთ. ჩვენთან და კიდევ ერთ ვიტყოდი, რომ ძალიან სამწუხარო ქართულ საზოგადოებას ესეთი ძალიან ანუ მიმღეობა გვიჭირს განსხვავებული რაღაცების, რელიგიის იქნება თუ სხვადასხვა ნიშნით განსხვავებული ადამიანების და ვისურვებდი ალბათ, რომ ეს მოგვარებულიყო, მაგრამ კი. ბატონ მიხოთ შეიძლება. ხო არ ჯობდა რომ ვიპეს იქნება ჯერაც გამოვეცდა. კი ბატონო, თქვენ როგორც იტყვით, ვინმეს კომენტარი თუ აქვს მეგობრებო, რამის თქმა ხო არ გიდა. თქვენ ქალბატონო ოპერატორო, რამეს ხო არ გაგვიზიარებთ? რამეს ხო არ გვეტყვით? ბიჭებო, ამ ხელა ავანგარდი, აქეთ ამ ხარეს. აი, აქეთ აქვს საქმე. აი, კი. დათო. მოგესალმებით. პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა ამ დღევანდელი დღისთვის გადაგიხადოთ. მეც აქტიურად ვარ ჩართული ამ თემებით. სოციალური ინკლუზიის ხელშეწყობის ქვეპროგრამა არსებობს ასეთი მცირე ქვეპროგრამა განათლების სამინისტროში, რომელიც აქტიურადაა დაინტერესებული ამ თემით. კონკრეტულად საზაფხულო სკოლები, ერთობლივი სპექტაკლები და წელსაც გამოცხადებულია ინკლუზიის ქვეპროგრამაში მესხების წლად და ამ დეკემბერში იქნება ილიაუნიში კონფერენცია, სადაც ალბათ მეც მომიწევს მცირეოდენი პრეზენტაციის მომზადება. პირველ რიგში არ დავეთანხმები ცირა მესხიშვილი იყო თუ არ ვწდები, რომ ასე ვთქვათ, მიმღეობა არის უკვე ახალციხეში, მესხეთში და ასევე არ დავეთანხმები, რომ ასე ვთქვათ, კარგი დამოკიდებულება. ეგ მეტიც უმეტესი ვინც ჩამოსახლებულია, მათ არ აქვთ უფლება და ვერ მოახერხეს ისტორიულ წინაპრების ნასახლარზე დასახლება. მაგალითად, მათ მოუწიათ ნასაკირალში, გურიაში, სამტრედიაში და სხვადასხვა ადგილებში დასახლება. იქაც ასევე არის უამრავი პრობლემა. მე თვითონ ვიღებდი ამ კვლევაში მონაწილეობას და ჩემს მიერ მოგრებულ ინფორმაციას გაცნობთ. მაგალითად, მესხებს ეუბნებიან, რომ უпростоრად იწყებენ გაკვეთილს მამაოჩვენოთი. სადაც მაჰმადიანი წარმომადგენლებისთვის ბუნებრივია დისკრიმინირებული გარემოა, სადაც მაგალითად, როდესაც კლასებში არის რელიგიური ნიშნით
მოწყობილი ხატები და სხვადასხვა რაღაცები, მაგრამ როდესაც ისტორიის მასწავლებელი მოიხსენიებს თურქ მესხატს, როდესაც ზოგი თურქს ეძახის, ზოგი თათარს და ზოგი უამრავი სხვა რაღაცას, ასევე არის უამრავი პრობლემა იმისა, რომ მათ არ მიეწოდებათ სწორი ფორმით, მაგალითად ჰაგიოგრაფიული ნაწარმოები, თქვათ აბოს წამება. შეიძლება ჩვენთვის აბო გმირია, მაგრამ მაჰმადიანი ადამიანისთვის ის ასე ვთქვათ მღალატია. სულ ასე ვთქვათ ყველაზე რბილად რომ ვთქვათ. და სხვადასხვა რიგი პრობლემებია და უფრო ფიქრობ რომ უნდა გავაქტიურდეთ ამ თემებით და მოხარული ვიქნები თუ თანამშრომლობა გაიზრდება და ინფორმაციის გაცვლა მოხდება და ნახოთ განვითარებას თუ თქვენ სურვილი გექნებათ, როდესაც იქნება კონფერენცია, მზად ვარ დაგპატიჟოთ. სიამოვნებით და ბარემ ისიც რო გითხრათ თქვენი ეს განსაკუთრებული ინტერესი რამ განაპირობა მესხების მიმართ. პირველ რიგში, ანუ ისტორიიდან განმავლობაში მათ განიცადეს უამრავი სტრესი. და ისინი იყვნენ, ასე ვთქვათ, ერთგულები და შრომის მოყვარეები. ანუ საქართველოს ჩვენია ქართველები ხინის ხალხი ვართ უფრო და არ ვართ გერმანული ტიპის ხალხი და არ ვართ მეტნაკლებად ასე ვთქვათ შრომის მოყვარე. ეს ისტორიის განმავლობაში შეიძლება სხვადასხვა ფაქტორებიდანაა გამოწვეული, მაგრამ ისინი ყოველთვის ცდილობდნენ სადაც არ იყვნენ, სადაც მაგალითად ეს იყო აზერბაიჯანი, შუა აზია, თურქეთი, ყველგან ცდილობდნენ თავის დამკვიდრებას. ყველგან ახერხებდნენ შეენარჩუნებიათ თავის თვითმყოფადობა. და სწორედ ამ სტრესების და ამდენი მრავალტანჯული ქართველები პლუს მრავალტანჯული მესხები ორ და კვადრატში და კუბში და მეცხრე ხარისხში არიან. იმიტომ რომ მათ მართლა უამრავი სტრესი და დღემდე ჩვენთანაც აქაც არ არის მიმღეობა თავის მშობლიურ ქვეყანაში და მათ არ აქვთ თავის მშობლიურ ტერიტორიაზე რომ დასახლდნენ დღესაც. დიდი მადლობა ამ შესანიშნავი კომენტარისთვის და ინფორმაციისთვის და ძალიან კარგია თუ მესხების შესახებ ცალკე ის იმართება ხოლმე. აი თქვენ გიდოდათ თქვა. მოგესალმებით. გიორგი მაღრაძე, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის არქეოლოგიის მიმართულების სტუდენტი. ახლა ვარ ასმინის რაიონიდან ვარ მე და არაგადასახლებული მესხი და რა თქმა უნდა მესხთა პრობლემა და ეს საკითხი აქტუალურია ჩემთვის და დაინტერესება არ ყოფილა შემთხვევითი და ეს წლებია აქტიურად მე-5-მე-6 კლასიდან დაინტერესებული ვარ მუსლიმთა საკითხით და ის მას შემდეგ რაც შოთალონსადის ნაშრომებს გავეცანი უკვე იქიდან ღრმად გამიჯდა რომ აი ამ ხალხის პრობლემები გამეთავისებინა და რაღაცნაირად მიმეღო წვლილი შემეტანა წვლილი იმაში რომ ისინი აი მცირე ნაწილით მაინც ქონოდა კონტაქტი თუნდაც იმიტომ რომ დღევანდელი მესხეთის ტოპონიმიკა თუნდაც რო ავიღოთ და ის თქვა არაქართული მოსახლეობა რაც საერთოდ პირველ რიგში საერთოდ სომხური ჯავახეთში დაკარგულია ქართული ტოპონიმიკა და მაინტერესებდა ამ ხრივ რომ ის ქართული გადასახლებული მესხებს ძალიან ბევრს ახსოვდა ის ქართული ტოპონიმიკა წაღებულია დაკარგულია თელი ეთნოგრაფია ყოფა კულტურა და ყოველთვის მინდოდა ამათთან დაკავშირება, თუმცა რაღაც გარკვეული მიზეზების გამო იმიტომ რომ ისინი გადასახლებულები არიან, შოური იყო, ენობრივი ბარიერი, არასდროს არ მქონია მათთან ისე ახლო კონტაქტი. შემდეგ თბილისში უნივერსიტეტის ჩაბარების შემდეგ რაღაცნაირად კავკასიური სახლის დახმარებითაც მოხდა მათთან დაკავშირება. აქ არაერთი კარგი მესხი გავიცანი, მათ შორის ახლა სახელებს და გვარებს არ ჩამოთვლი, კარგი კონტაქტი მაქვს და აი მართლა რომ ქართველობენ ისეთი არა, ცუდებსაც აუცილებლად ვიტყვი, ცუდების შესახებაც, მაგრამ აი კარგებს რასაც შეეხება, აი ამ კარგებსაც რომ ცოტა გულგრილად ვექცევით და არაც კარგი დამოკიდებულება გვაქვს, იმიტომ აი შენ მუსლიმი ხარ და რა ქართველი ხარ და ტონა იყო მუსლიმი და თუ მესხი ხარ, მაშინ გადმოდი ქრისტიანობაზე და რატო გათურქდა შენ წინაპარი, ესე უკვე 3 საუკუნის ამბავზე 3 და 2 საუკუნის ამბავზე ცოტა საუბარი
ჩვენ გადასახედა ცოტა ვითომ მარტივია, მაგრამ სინამდვილეში ესეთი პროცესი არ ყოფილა თვითონ თავის წინაპარი გამოსლიმოდა, ხო, ეს არ გამოსლიმონებოდა, ეს არ იყო რაღაცა თავისინებით. რა თქმა უნდა, ეს ძალმომრეობითი იყო პროცესები, ახტარული პროცესები, თუ თურქულ ჯარში გინდოდა სამსახური და მიწაგინო საერთოდ რომ შენ ადგილზე ყოფილიყავი, უნდა გემსახურა თურქულ ჯარში, ოსმალურ ჯარში ისე ვერ იმსახურებდი, თუ მუსლიმი ვერ იქნებოდა. ხადია ეს ბარიერი ქნიდა და იწვევდა იმას, რომ ისინი გამოსვენ რაღაც ნაწილი ჯერ ფეოდალები ზედაფენა გამოსლიმოდა და მე უკვე ამან შეაწია გლეხებში და ქვედაფენაშიც. თუმცა ეს გამოსლიმობაც არ ყოფილა ისეთი ერთბაშად, მე-16 საუკუნიდან დაიწყო ნელ-ნელა, როგორც ვახსენე ზედაფენაში, მაგრამ გლეხებში და ქვედა ცოტა ძალიან ისეთი თქვა, მაგრამ გლეხებში მოხდა უფრო გვიან მე-18-მე-19 საუკუნეში და უფრო მე-19 საუკუნეში, აი ეს ამის თქმა ნამდვილად გადაჭრით შეიძლება ითქვას, რომ არაერთი მოგზაური იყო გაიარქვა სამცხე-ჯავახეთში და აღწერა იმათ მდგომარეობა და აი გეულდეშტეტი იმოგზაურა თქვა მე-19 საუკუნის შუა რიცხვებში ჟანშარდენი და თქვა სხვა მოგზაურები რომ ამ პერიოდში იყო მე-19 საუკუნის შუახანები ამბობენ რომ აი რაღაცა სოფლებია ჩამოთვლილი ხა ამბობს რომ აქ ქართველებიც ზნეა ჩვეულებებით ყველაფრით ქართველები არიან და უკვე 30 წლის ფაქტობრივად 30 წელიც არ გასულა 1886 წელს უკვე კამერალური აღწერები ჩატარდა იმ სოფლებში აღარც გვარები ახსოვთ თავს თურქებად თვლიან რაღაცა ნაწილი და რაღაცა ნაწილი კიდე საერთოდ უკვე ენობრივად ასიმილირებული თურქული ენის გავლენის ქვეშ არის ამ 1886 წლის აღწერა და ჩვენთვის რატო მნიშვნელოვანი პირველ რიგში იმიტომ რომ კარგად არის წარმოჩენილი ამ მუსლიმ მესხების გვარები მთელი ადიგენის რაიონი თუ გადავხედოთ თითოეული სოფლის მაგალითზე ავიღოთ შევხედავთ რომ მთელი გვარები არის გურული ნაღდი მესხური გვარებიც ხო არის ჯავახეთში და თქვა სამცხეში რაც იყო და ეხლა რაც არის გურული გვარები თქვა და ნაღდი იმერული სვანური წარმომავლობის თავადური გვარები ქართლური კახური აი რაც გავრცელებლად ფაქტიურად თერს საქართველოში ასეთი გვარებია წარმოდგენილი იმ მუსლიმ მესხების სოფლებში ეს ერთი და მეორე ენობრივად ეს სტატისტიკა აჩვენებს ენობრივ მდგომარეობასაც 16 სოფელი ახალციხისა და ასპენის რაიონებში სუმთლიანად იყო ქართულენოვანი და ის დანარჩენი სოფლები ადიგენის სოფლების რაღაცა ნაწილი იყო ორენოვანი და ნაწილი უკვე სრულად ასიმილირებული იყო მაგრამ რაღაც ჩემი პირადი მოსაზრებაა რომ იმათ ნაწილმა მაინც იცოდა ქართული და უბრალოდ რუსი მოხელის აღწერის პერიოდში რაღაცა ორჭოფების მომენტი იყო და თურქულად ჩაეწერა და ეს რაღაცა მიზეზების გამო გასაგებიც არის რატომ ეწერდნენ თურქულად და არა თქვა ქართული არანაირად არ ეწყობდა იმას მით უმეტეს შეიძლება არ შეეკითხნენ და ისე ჩაწერეს როგორც აწყობდა ეხლა ვიღაცა თუნდაც ამ დღეებში ამ მუსლიმ მესხების თემატიკას მოვაყოლე რამდენიმე თქვა სოციალურ ქსელში პოსტიც ქონდა გამოქვეყნებული და აშკარად რაღაცა ისეთი დამოკიდებულება თვითონ რომ ეს გვარები ამ მუსლიმ მესხებმა თვითონ მოიგონეს და ისე ჩააწერა აი საიდან უნდა მოიგონოს ესე იგი მუსლიმ მესხმა გვარი რომელიც აი დაესიზმრება ასეთი თავადური გვარია არის დოკუმენტებში კი არის მაგრამ ზუსტად ის დოკუმენტის იმას ეყრდნობიან რომ დოკუმენტში ჩააწერინა იმ რუს მოხელეს ის თავადური გვარი რას ქვია თავდგირიძე ორჯონიკიძე წულუკიძე და ასეთი ერისთავი მუხრანელი და ბევრი გვარებია ეხლა ჩამოთვლა ძალიან შორწა გვიყავს ყოველ შემთხვევაში ხო ვაჩნაძეები და ვაბაშიძეები ხო ესე იგი იმათმა მოიგონეს და რას ქვია თურქები იყვნენ და იმ შემთხვევაში უბრალოდ აწყობდათ ამ მუსლიმებს რომ ქართველებად ჩაეწერნენ და მაგიტომ ჩაეწერნენ და იმ გვარებით რაღაცა სარგებლის მიღება სურდათ რაც შეეხება ამ 86 წლის შემდეგ მუსლიმ მესხების მდგომარეობა უფრო გართულდა ეს 1918 წელი იყო პირველი ალღა როცა წავიდა ჯავახეთიდან წავიდა რიგი სოფლებიდან ნინოწმინდისა და ახალქალაქის რაიონიდან იმიტომ რომ 1914-ში როცა იყო ეს გენოციდი რა
თურქეთში უბედურება. ეთნოწმენდა ცოტა ისეთია, მაგრამ გარკვეულწილად სომხების ბრალიც იყო და ამიტომ მოხდა რაც მოხდა. მოკლედ დანის პირზე გადიხართ ეხლა. არაფერს და მე კარგად შემიძლია საჭირო იქ ვიტყვი მაგას, მაგრამ ნუ მოკლედ 1918-19 წლებში რაც თქვა სამცხე-ჯავახეთში დატრიალდა და აი ეს არის ზირთადი ამაზე აქვს დახვეული ხელი ეს პროცესმოვლენა აქვს დახვეული ხელზე რომ აი მუსლიმ მესხები ჩვენ გვდევნიდნენ, გვაწიოკებდნენ, მე იქ ის იყო რა ქვია ხოცავდნენ და თელი ამბებია რა კი მართალია ამ პერიოდში ჩემ წინაპრებმაც გამოიარეს აი ეს გადაიტანეს თავზე ანუ მუსლიმ მესხების მხრიდან ეს შევიწროება და თქვა გამოსცადეს რა რასაც ქვია მათი დევნა მაგრამ მეორე მხრიდან სულ შეხვდეთ ანუ სამართლებრივად მოვითხოვს რომ მარტო ხო ჩვენ ანუ კი ჩვენების დაიღუპნენ და ზარალი ჩვენს განვიცადეთ იქ გაქცევები იყვნენ ბაკურიანში წყალკაში გადადიოდნენ გადმოდიოდნენ წელწადში 3-4 ჯერ ხდებოდათ მაგრამ ხო ნუ ის მუსლიმ მესხებიც ხო იღუპებოდნენ ამ დაპირისპირებაში და არც ისე მარტივი არ იყო და არის ფაქტები რომ ის რაღაცა თქვა ისეთი ძალიან ცუდი ფაქტები რაც თქვა ეხლა მეხსიერებაში ძალიან არის ჩაბეჭდილი სამცხე-ჯავახეთის მოსახლეობაში არის უფრო ხშირად პროვოცირებული იყო ჩვენ მხრიდანაც და რაღაცა გადამეტებული მცდელობა და ვიღაცის აი რომ ისინი მუსლიმები არიან თურქები და ესენიც აი რაც ეხლა არის ფაქტობრივად რომ აი მუსლიმია და აი მაშინ ესე იგი ის არის თურქია იგივე იყო მაშინაც ვიღაცა ანუ რაღაცის პროპაგანდას აყოლილი ენებს დაუჯერა და აი მართლა იმას გადააყოლა ის თავი მეზობლად მცხოვრები ბიძაშვილი რომელიც უბრალოდ მუსლიმი იყო ფაქტიურად გაწირა ერთმაც და მეორემაც გენ ქრისტიანმა მაჰმადიანმა ის მაჰმადიანი აყოლილი იყო თურქების პროვოკაციას და იმ პროპაგანდას ქართველი კიდე აქეთ ცალკე რუსებისა ცალკე ვიღაცა ნუ შეიძლება ცოტა სომხური ძალაც იყო ესე შეიძლება ითქვას და არაერთი ფაქტია როცა სომხებმა მუსლიმ მესხები მეჩეთში ამოწვეს და ნუ არაერთი ფაქტი არსებობს ეს ძალიან ისეთი მოვლენა იყო 1918-19 წლები ეს არის ფაქტიურად სამცხე-ჯავახეთის სამოქალაქო ომის ტოლფასი იყო ისეთი პროცესები ხდებოდა მე როგორც იქიდან ყველაფერი ჩაწყნარდა მაგრამ ამამ თუ გახსოვთ იქ სახელმწიფოც კი შეიქმნა ეს სახელმწიფო ხო ეს მცდელობა კი სამხრეთ დასავლეთ კავკასიის ჯაყელს ჰქონდა ამის მცდელობა რომ შეექმნა და მე ეს პირდაპირ მიუთითებდა იმაზე რომ უნდა შეერთებულიყო თურქეთს ოსმალეთს და ამის შემდეგ უკვე ამ მუსლიმ მესხებს არც სამცხეში და არც ჯავახეთში ისე ვეღარ დაედგომოდა და იმ სოფლებში სადაც მით უმეტეს გვერდ-გვერდ ცხოვრობდნენ და თქვა სომხურ სოფლებში ნარევად იყო ასეთი სოფლებიც იყო ადგენენ და აიყანენ განსაკუთრებით ჯავახეთის სოფლებში ეხება სამცხეში კომპაქტური დასახლება იყო მუსლიმ მესხებისა და იქ სომხური ელემენტიც ნაკლებად იყო და შესაბამისად იქიდან არ მოხდა რა მუსლიმ მესხების წასვლა და ვიდრე საზღვრები ჩაიკეტებოდა საბჭოთა კავშირის მიერ ოსმალეთის იმპერიაში დიდი რაოდენობით გავიდა ანუ არაოფიციალურად მუსლიმ მესხების ოჯახი ამის შემდეგ უკვე ნუ მე ჩაულებრივად მიმდინარეობდა ის 20-30-იან წლებში კეთილმოზებლური დამოკიდებულება ჰქონდა არაერთი ფაქტი არსებობს როცა ვიცით რომ დანათლიავება ჩაულებრივად ნათლიები იყვნენ მუსლიმი იყო ქრისტიანი ოჯახის ნათლია ან პირიქით და ჩაულებრივად იმ ქრისტიანი მოჰყავდა ცოლად და ასე იმიტომ რომ იმათმა იცოდნენ ერთმანეთს ასხვავებდნენ რომ ის მესხია ქართველია წარმომავლობის ძირით ადგილობრივია და არ არის თქვათ სხვა ეთნიკური სხვა ელემენტი და აი ამასაც შევხები ახან ამაზე ჩამოვარდა საუბარი მუსლიმ ანუ გასახლებული მესხების აი იმ თქვათ რაღაცა რიცხვები დასახელება 80-90000 ზოგჯერ 100000-იც რომ ამდენი იყო მაგრამ ნუ რაც იყო თქვათ გამოსწი თქვათ 90000 იყო ამ მუსლიმ მესხები სულ დეპორტირებული აქედან 90% სუმცირე იყო ეთნიკურად წარმომავლობით ქართველი მესხი ადგილობრივი და ის დანარჩენი 10% ესენი იყო ხო არა ისინი იყო შემოსახლები მე-16 საუკუნის შემდეგ ესენი იყვნენ ქურთები ირანული მოდგმისმომები ყარაფაფახები თარაქმები მუთრუფები ჰემშილები და ნუ აი სხვადასხვა ძალიან წვრილი მომთაბარე ჯგუფები იყვნენ
და ამათან არ მაქვს არანაირი შეხება. ის 90% რაც არის მესხი, ჩვენ იმაზე გვავსაუბარო, ესენი არიან ნამდვილად ქართველები და ვიღაცა ახლა გამოვა და დაიწყებს იმას საუბარს, რომ აი ქურთი იყო, ნაღდი თურქი იყო და მაგათმა მერე გაქართველდნენ და მერე ისევ გამუსლიმანდნენ და მერე გათურქდნენ, რაღაცა დაგიტრიალებენ რა საუბარს და ახლა იმაში რა ქვია თურქეთში და საერთოდ სოციალურ ქსელებში და ზოგადად ამ გადასახლებულებში აქტიური პროპაგანდა მიმდინარეობს იმასთან დაკავშირებით, რომ მუსლიმესხები ესენი არიან ყივჩაღთა შთამომავლები. ახლა ყივჩაღთა შთამომავლები ცოტა ისეთია, კი, ამას იმოწმებენ, რომ აი დავით აღმაშენებელმა ხო ჩამოასახლა ყივჩაღები. ჩვენა ვართ კაცო, კიზიყელები ჩაასახლა. ხო და ბევრი შემხედრია ახლა მეც რომ აი ამბობს რომ მე ყივჩაღის შთამომავალი ვარ და მე მიკითხავს რომ რანაირად ხარ ყივჩაღის შთამომავალი. იქ წერია გარკვევის წერია რომ დაასახლა მტკვრის მარჯვენა მხარეს ქვედა მხარეს სადაც არის ხო გარდავან კუხეთის სადაც ამ მიდამოებში უნდა მოხდარიყო ხო რა ქვედა ზონაში მოხდა და არა მესხეთში ყოველ შემთხვევაში არანაირად არ დასტურდება ყივჩაღური კვალი და არც აი გენეტიკური აი კვლევები მიდის ახლა შეიძლება ვიღაცა ადვინოს ვიღაცა რა თვალს მიმდინარეობს დატესტვა ქართველებისა ვინც მოისურვა დაიტესტა არა იქ ყივჩაღური ელემენტის ქართველებში არაფერია. ვინა ფინანსებს მაგას? რა ვიცი ზოგი ამოსო სომხები ზოგი რა რუსეთი თუ აშჯერ დამირეკეს მე სისხლი გვინდა ავიღოთ. ხო ლორტიფანიძე ხარ ახლა შენი სისხლი აინტერესებთ ახლა თავის თავად. არ მივეცი არავის. ხო მოკლედ და ყივჩაღური ელემენტი არ არის დადასტურებული არანაირად და მით უმეტეს მესხეთში ვერანაირად ვერ იქნებოდა მით უმეტეს ის ისტორიული ფაქტიც არსებობს რომ ყივჩაღები მაშინდე უკან დაბრუნდნენ რაც დემეტრე პირველის დროს აჯანყებაში დამარცხდნენ და ნუ სხვა აღარ დაედგომებოდათ მეფეს აუჯანყდნენ ფაქტიურად. ხო ერთის თვით ყივჩაღთა შთამომავლები არანაირად არ არიან მესხები. ესენი არიან ჩვეულებრივი ადგილობრივი მესხები, რომლებიც გამუსლიმანდნენ. მაგრამ აი ზუსტად გასახლებამდე პერიოდში თვითონ მუსლიმესხებშიც იყო აი ესე და მე თუდაც იქ სადაც გადაასახლეს, როგორ არჩევდნენ ერთმანეთს, რომ ზოგი თქვათ ამობდა, რომ მე ვიყავი იერლი, ან ნუ თავიდან კი მესხს ამობდა, მაგრამ მე თანდათან შეიცვალა და უფრო ცუდა პროპაგანდისტული მასზე რომ ახვდნენ ტალღას ეს დატრიალდა თურქული გათამაშდა თურქული თამაში, მოკლედ და შემოიქ რუსეთმა შემოაგდო თავისი ტერმინი ეს თურქი მესხი და საერთოდ მესხება თვითონ თურქი მესხი არ იცოდნენ მანამდე. აი 80 ფერღანამდე და იმამდე საერთოდ არა აზრი არ იყო რა იყო თურქი მესხი. არ არსებობდა და ეს იყო ხელოვნურად შექმნილი ტერმინი და აი თურქი მესხი ჯერ თვითონ თურქი მესხი თვითონ ანუ წინააღმდეგობა შემოდის ერთმანეთთან ორივე. თუ თურქია მაშინ რანაირად არის მესხი? კი, გასაგებია ვიღაცა ამბობს რომ ამას წინათაც იყო რომ თქვათ ამ ტერმინის წინააღმდეგ გამოდივარ თქო რომ არ არის ესა მაშინოს ისა მესხეთელი თურქებიო და მესხეთელი თურქი რას ნიშნავს? მაინც იგივეა დაახლოებით ანუ თვითონ მესხეთელიც არ არის სწორი, მაგრამ მესხეთში მცხოვრები თურქი კი გასაგებია რომ ხაო აი ის რაღაცა რომ შემოვიდა ბოლო საუკუნეებში მე-17-18-ში და დასახლდა, მაგრამ ეს იყო ძალიან მცირე ელემენტი, ძალიან მცირე რაოდენობა. დანარჩენი ის რაც იყო უმრავლესობა იყო ქართველი წარმომავლობით და იმ ახლა მე უკვე ამ 4 წლის განმავლობაში არაერთ მუსლიმესთან მაქვს კონტაქტი, დავიმეგობრე, ისეთე ვინც ქართველობენ, ვინც თქვათ ამობს რომ ნუ ნეიტრალური მდგომარეობაა, ნახე არც თქვათ იქით არის და არც აქეთ აი ორჭოფობს და ვინც ამობს რომ თურქია არის ყივჩაღთა შთამომავალი და ნუ ასე შემდეგ ბევრი რაღაცა ვერსიებია. მოკლედ და ამათან ვინ ზოგი ახლა რა ჩაუხედავია საკითხში და ამ როცა ვიკითხები რომ თქვათ ვინ იყავი თქვათ რა გვარი იყავი ზოგს ახლა არ უწერია თქო Facebook-ზე და რაღაცაზე რომ რა გვარია ხო და რა იყავი ნუ ამბობს რომ ეს გვარი ვიყავი და მე ნუ რაღაცა საუბრების მე ხა უშუალო საუბარში მე უკვე ამჟღავნებენ რომ ჩვენ ეს ახისკალი და ისა პაპაჩემიც მეუნეოდა თქვათ ბაბოჩემიც და ჩემი მშობლებიც რომ ეს ახისკალი არასწორი ტერმინია ჩვენ მოგვიგონეს არ არის და ჩვენ ვართ მესხები და ჩვენ ნამდვილად გამუსლიმანდით მაგრამ ჩვენ და სამწუხაროდ ყველაფერი მაინც ფინანსებზე დამოკიდებული თურქული ეს ამ ხელა სახელმწიფოა ფინანსები ყველაფერი შობა ჩვენი სახელმწიფოც არა ამ საკითხზე არაფერს არ აკეთებს პირიქით უკან და უკან მიდის რა ეს საკითხი და მეორეც დამოკიდებულება თვითონ მოსახლეობისა თვითონ მესხეთში სამსხეჯაოხეთში
იქაც არაერთგვაროვანია, ძირთადად მაინც უარყოფითი, იმიტომ ისევ ის 1918-19 წლის მოვლენები ახსოვთ და ჩახვეულია რაღაცა და ეგ ნახსენები იყო ალბათ ცირა მესხიშვილმაც ახსენა, რომ რაღაც ახალ თაობაში ვითომ ცოტა ის არის, რა ქვია, ანუ არ არის ესეთი დათბობა არისო, მაგრამ ათლადესი არ არის. ანუ ის ახალ თაობა, ის თავის პაპარო ევნებდა, რომ აი ის მუსლიმ მესხმა მიასე გამკეთა, ის ახალი თაობაც იგივეს ამბობს და ისიც უარყოფითად არის განწყობილი მუსლიმ მესხების და ვინც ახლა ცოტა ნეიტრალურად იყო და ახსოვთ რომ აი ესენი ცოტა ისინი არიან, ნუ მუსლიმეს, ანუ მართლა მესხები არიან, უბრალოდ გამუსლიმანებული და ეს მათი ბრალი არ იყო მთლად და ნებაყოფლობით არ მოხდა რა ესე იოლად ცოტა ამათან სხვა დამოკიდებულება აქვს მუსლიმ მესხების მიმართ და გასაგებია და ვინც ახლა ზოგს იცნობს რომ აი ქართული ცნობიერება აქვს, იმათან უკვე საუბარი უკვე კარგად შეიძლება და ვინც არა ახლა იმას და ვერც დაუწყე, ვერანაირად დაჯერებულია თვითონ მუსლიმ მესხებშიც არაერთგვაროვანი დამოკიდებულება ამ საკითხთან დაკავშირებით. მე რაც შეეხება ჩამოსახლებული მესხებს, ახლა ახალციხეში რაც ცხოვრობს ის თქვა 30 ოჯახია თუ 30-მდე ამ 50-მდე არ ადამიანი. არა, მეტია მე ვიცი რომ მეტი 70-მდე. ნუ ხო რაც არის. ხო და კიდე არიან იმაში, იანეცა და ნასაკირას არ უხები, იმიტომ რომ იქ ცოტა სხვა პროცესია, კიდე უფრო უკეთესად არის და აბასთუმაში 8 ოჯახია ჩამოსახლებული და ამ 8 ოჯახიდან რა არის? ხო, ეგ კი ვიცი, წითელუბანში არიან, მაგრამ იმ იმაში, აბასთუმაში ვინც ცხოვრობს, აბასთუმიდან გადასახლებულები არიან ისინი, ნუ ნაწილი ერთი ორი ოჯახია. აბასთუმიდან წასული, ესენი ამბობს, რომ ანუ ეს ამბობს, რომ ჩვენა, ანუ კი ეს ბიჭი ქართველობს, გვარად ყურაძეა, ქართველობს. ნუ ქართულ სკოლაში ქართველი მეგობრები ყავს, აგერ მეც მიცნობს, ბევრს იცნობს, რასაც ქვია, გაქართველები რა, ნუ დაუბრუნდა თავის ფესვებს ისე რასაც ქვია და თავის ოჯახი მთლიანად ასეთია. მაგრამ დამოკიდე მეზობლები იქით, ნუ იმერლებიც ხო არიან ჩასახლებული, იმერლები და რაჭველები ამ ადგილიდან და მე მუსლიმ მესხების ადგილზე რო ჩაასახლეს და ეს რაღაცა ისე დამოკიდებულებაა თვითონ იმერლებსაც, რომ აი რას ქვია, ესენი თურქები არიან, რაღაცა თვითონ იმერლებს არც ქრისტიანი მესხების მიმართ აქვს კარგი დამოკიდებულება, მე აი ეგეც შემიძლია თქვა, ჩვენც კი თურქებს გვიძახდნენ და თათრებს, რომ იმიტომ რომ ისინი რა ქვია, ნუ ხო, გასაგებია რომ ეს ოსმალეთის შემადგენლობაში იყო თავის დროზე. მაგრამ და წარმოიდგინეთ ახლა მუსლიმებს როგორ უძახის იმას, ვინც უნდა რომ იქართველოს, თათარო, თურქო რაღაც და ეს არის ყველგან. ხო, ეს რაღაცა ეგ მარგინალობას უწყობენ რა ხელს ამ იმით რაღაცა და დამოკიდებული იმით სტერეოტიპებით და რაღაცა და ისიც ახლა ვინც ცოტა შერყეულია მაინც და მთლად ვერ არის პოზიციაზე და შენც რო ევნები რომ თურქი ხარ თავისთავად უკვე რაღაცა იმაში გადადის რა უფრო თურქულ ხარეს დაიჭერს თავისთავად მუსლიმია ენობრივად თურქულზე ყაიდაზე გაზრდილი და შენც ხელს უწყობდა ამიტომ ჩემი პოზიცია ასეთია რომ ნუ ეს გადასახლებულზე კიდევ ვიმეორო გადასახლებულ მოსახლეობის ამაზე არ უნდა ბევრი საუბარი უმეტესობა იყო ადგილობრივი მესხი წარმომავლობით ქართველი ამას გვარები და ყველაფერს ადასტურებს უბრალოდ მე გამუსლიმამდე და ჩვენი დამოკიდებულებითაც ერთ საუკუნის განმავლობაში მე გადასახლების პერიოდში იქ რაც გამოიარეს თქვა ფერღანაც და შემდეგ გაიფანტნენ რამდენჯერმე მოუწეთა ცხოვრების ახალად დაწყება და მე აქაც თქვა დაწყებული იყო რეპატრიაცია ვისაც უნდა ჩამოსახლება და იმათაც მე რაღაცა ხელოვნური ბარიერები შეუქმნით რომ არ ჩამოსახლებულიყვნენ მე ისინიც კი უკვე ნეგატიურად განეწყვნენ ქართველების მიმართ და ზოგადად ქართულის მიმართ და ამიტომ რაღაცა შეიცვალოს ახალგაზრდებშიც პირველ რიგში ახალგაზრდამ უნდა შეცვალოს რა იმ თუ ახლო ურთიერთობი არ დათვა იმ მუსლიმეს ახალგაზრდებსა და ჩვენ შორის სხვანაირად არანაირად არ გამოვა და ეს პრობლემა შეიძლება აი ნამდვილი ის ექსპერტული ცოდნა წარმოგვიდგინეთ ჩამოსახლება როგორცაც თქვენ გიკვლევიათ ამ საინტერესო ჩამოსახლებული რაც სურვილებს რაც შეეხება ვიღაცას რაღაც ისინი აქვს ცრუ წარმოდგენები რომ ჩამოსახლებიან გაგვამუსლიმენ გაგვათურქებენ აქ მეჩეთებს ააშენებენ და რაღაცა მაგრამ ჩამოსახლების სურვილი არის სადღაც აი სადღაც იქნება 100 ოჯახიც აღარ იმიტომ რომ იმათ აწყობილი აქვს ცხოვრება შეიძლება ძალიანაც რო ეხო ისინი ჩამოსვლელები არ არიან და ისინი ზოგი ისეთ სოფლიდან არის გასახლებული აი სადაც კალდეღრია ისეთ დასახლება იყო რომ აი
შანსი არ არის იქ უბრალოდ სურვილი გაუჩნდეს დასახდეს. როცა კარგად აქვს კარიერა აწყობილი, არანაირად არ წამოვა ქართველი გარბის საქართველოსდან უცხოეთში და ის ვიღაცა კი მუსლიმი მესხი ნამდვილად არ მოვა და შენ იმას არ დიდი მადლობა შესანიშნავი. მოგესალმებით, გიორგი დვალიშვილი. მინდა მადლობა გადაუხადო ნინოს მაესტრო ესეთი ფილმი მოამზადეს, რაც უნდა მომრავლდეს და ბევრი იყოს ეგეთი რეპორტაჟი. ასევე ბევრი ითქვა ისტორიული თვალსაზრისით, ამიტომ მარტო ერთ დავამატებ, რომ საქართველოს ასე ვთქვათ, ისტორიის მანძილზე ძალიან ბევრი შვილი დაკარგა. იქ ასე ვთქვათ, მომავალი ფერეიდნელები თუ ალაზანს გაღმა ჰერეთი. სოჩის მხარე თუ რა ვიცი, როგორც ვინათ დვალეთი. და ჩვენ ახლა 21 საუკუნეში უნდა ვიყავთ როგორც ჰერეთისთვის იყო მოსაშვილი, ფერეიდნელებისთვის იქ პირველი ვინც გაეცნო ამ სიტუაციას აღნიაშვილი. ანუ 21 საუკუნეში თანამედროვე ტექნოლოგიებით, იგივე ფილმის გადაღებით თუ რეპორტაჟების მომზადებით სტატიების სახით, უნდა ჩვენს ხელი შეუწყოთ, იმიტომ ჩემი აზრით ეს ჩვენი ვალია. საქართველოს შვილი დასაკარგავი. ძალიან დიდი მადლობა. ახლა დავკარგეთ ის პოეტი, ვინც ეგ სიტყვებით ჩახო. ბატონო მიხო, თქვენ ხო არ გააკეთებდით ბოლოს წინა კომენტარს და მე ბოლო უკანასკნელ კომენტარს. თქვენც გსვავს. ძალიან კარგი, მე მეგონა რომ გამოვითხოვე, არავის არაფერი არ გამოგიხატავთ. ეხლა აგეშალათ საღერღერი. მაშინ ასე ვქნათ თქვენ, შემდეგ ქალბატონი თამარი, შემდეგ ბატონი მიხო, კიდევ ხო არ არის ვინმე სურველი. თქვენ უკან. თქვენ არ გაქვთ სურ. ხო და აი თქვენც დასვამთ კითხვას და მე დავასრულებთ, ხო? გთხოვთ. გამარჯობა, მოგესალმებით. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველი კურსის სტუდენტი, ვსწავლობ კავკასიოლოგიაზე, თამაშს. რა შესანიშნავი ხმა იცის ამ პირბადის მიერ. ხო, ერთ წარმოიდგენს. მოკლედ, რაზეც მინდა ლაპარაკი, ნუ ახლა ყველამ თქვა თავისი სათქმელი, საკმაოდ ამოწურული თემა, მე ისეც ვერაფერს ვერ დავამატებ, რაც გასაკვირი იქნება ან გასაოცარი. უბრალოდ იმის თქმა მინდა, რომ იმ სიტუაციაში, რაც დღეს საქართველოშია, იმ სიტუაციაში, რომ დღეს ყველა გარბის საქართველოსდან და არავის აღარ უნდა საქართველოში გაჩერება და ყველა ცდილობს, რომ უცხოეთში მიაღწიოს რაღაცას, არსებობენ მესხე ადამიანები, რომლებსაც უნდა საქართველოში სამშობლოში თავის ძირფეს, ანუ თავის ძირძველ საცხოვრებელში დაბრუნება. და ჩვენ ამაზე ვეუბნებით უარს. ანუ შეიძლება თვითონ ჩვენ არა უშუალოდ, მაგრამ ჩვენი ხელისუფლება ფაქტია, რომ ჩვენს ინტერესებს, ზოგადად ქართველი ხალხის ინტერესებს არ ატარებს. გარდა ამისა, უკვე აღნიშნულია, რომ საკმაოდ დიდი დიფერენციაცია ხალხს შორის, ანუ არ იღებენ ამ თურქ მესხებს, მაჰმადიანებსა და ქრისტიანებს შორის ძალიან დიდი დაპირისპირებაა და რას ვაკეთებთ, ანუ არასდროს არ ვაქცევთ ისტორიას ყურადღებას. და ერთ სხვა შორის ძალიან საინტერესო პიროვნებას აქვს თქვი, რომ ისტორიიდან მხოლოდ იმას ვსწავლობთ, რომ არაფერი არ გვისწავლიაო. ხო და წინა საუკუნეების რუსეთის პოლიტიკას რო გადავხედოთ, რას აკეთებდა რუსეთი? კონფესიის დონეზე, ეროვნების დონეზე გვაკიდებდა ერთმანეთს. პირველ რიგში უნდა გავითვალისწინოთ, რომ ყველანი კავკასიელები ვართ. თუ ამ ყველაფერს ისევ მიუყვებით და ისევ განათლების მხრივ განვითარდებით, მაშინ მიუხვდებით იმას, რომ ისევ ის კონფესიური დონის დაპირისპირება ხდება მესხეთში. ვიმეორებთ იგივე შეცდომებს, რაც ხდებოდა და რასაც უშვებდით წინა საუკუნეში და თუ ამ ყველაფერს დაუკვირდებით, ხანდახან ვფიქრობ ხოლმე, რომ აი თუ აფხაზეთში და სამაჩაბლოში დავბრუნდებით, მოხდება ეგეთი რაღაც. კი იქნება ისეთი სიტუაცია, როგორიც მანამდე იყო. ანუ აფხაზებსა და ქართველებს შორის, ანუ ოსებსა და ქართველებს შორის, ანუ იმიტომ რომ მე პირადად ვარ სამაჩაბლოდან და ოსი მეგობრები მყავდა, მაგრამ რო ვფიქრები ხოლმე ხანდახან, რომ შეიძლება მოხდეს ისეთი რაღაც, რომ დავბრუნდეთ უკან. მე ვხვდები, რომ ძალიან დიდი პროცესები იქნება, რომ ისე უკან დაბრუნდეს ეს სიტუაციები და ჩვენ კიდე იმის მაგივრად, რომ ეს სიტუაცია არ დაუშვათ, ამ ხალხებს შორის არ იყოს დაშორება, პირიქით ვაკეთებთ ამას.
ისევ ჩვენ სისხლსა და ხორცს ვუკეთებთ ამ ყველაფერს და ძალიან სამწუხაროა რა მაჰმადიანებსა და ქართველებს შორის ისევ რუსეთის კონფესიური პოლიტიკა უნდა გადავხედოთ და პირველ რიგში რა უნდა მეკითხა მაინტერესებს არის თუ არა იქ ისეთი უნივერსიტეტში არიან თუ არა ისეთი სტუდენტები ვინც არის დაინტერესებული ამ კავკასიური საკითხით და რა შეიძლება გაკეთდეს იმისთვის ანუ ჩვენ ხო ვიცით რომ რეგიონებშიც სტარდება ეს გადაცემები და გადის იქ ლაივები ესე ვთქვათ რა შეიძლება მოხდეს ისე და თუ შეიძლება რომ მესხეთში შეიქმნას ბაზა რომ დაუშვათ ჩვენი ესე ვთქვათ შეკრებები და განხილული თემები იქაც გაშუქდეს და გარდა ამისა კიდევ ერთი რაღაცის დამატება მინდა ნუ არ ვიცი ეს რამდენად პერსპექტიული იდეაა მაგრამ მინდა რომ წამოვაყენო მაინც როგორც ვიცი იქ ყველას არ აქვს წიგნები, არ აქვს დაუშვათ არ აქვს ქართული ენის შესწავლის საკითხი. ხო არის ესეთი უმცირესობებს შორის ხოლმე. ნუ მესხეთში არ ვიცი, აზერბაიჯანელებთან ვიცი რომ ეს პრობლემაა მარნეულში. და მინდა ზოგადად წამოვაყენო ესეთი იდეა რომ ნებისმიერი წიგნი, ანუ მე ვაგროვებ უკვე წიგნი, რომელიც არ გჭირდებათ, არის ქართულ ენაზე, არ აქვს მნიშვნელობა, ნათარგმნია, უშუალოდ ქართულია, სასწავლო წიგნია თუ არაა წიგნი. უბრალოდ რომ შევაგროვოთ და მაქსიმალურად გავვრცელოთ რეგიონებში. იმიტომ რომ ქართული ენა და ან კონფესიას არ ვუხები, ენა არის მთავარი, რის შემდეგაც უკვე აი ისტორია და ენა რა, რის შემდეგაც უკვე ადამიანი თავის ფესვებსა და თავის ისტორიას უბრუნდება. და დავამთავრებ იმით, რომ ილია ჭავჭავაძის სიტყვებით, რომ ყველა ერს თავისი თვით შეგნება შეუნახია იმით, რომ თავისი ისტორია ცოდნია, ამიტომ არ უნდა დავიწყოთ ჩვენი ისტორია. მადლობა ყურადღებისთვის. ძალიან დიდი მადლობა და ძალიან სასიამოვნოა რომ ესეთი ყურადღება გამოიჩინა. მოდით აი ერთი კითხვა იქით გაჩნდათ. მოდით გადავაწყვეტოთ, ბატონი მიხო არ შევაწყვეტოთ აი აქეთ მაგიამ საქმელი შემდეგ თქვენ დასვით კითხვა და მოგესალმებით, წარმოგიდგენთ ჩემს თავს, მე ვარ მარიამ ბოლაშვილი, თბილისის ისმის. გააგრძელეთ. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მეორე კურსის სტუდენტი. პირველ რიგში მინდა მადლობა გადაგიხადოთ ესეთ საინტერესო მოხსენებისთვის. ასევე მინდა ყურადღება გამომახვილო იმაზე, რომ ამ მოკლემეტრაჟიანი ფილმით ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო ის ვიზუალური მხარე, რაც წარმოადგინეთ. პირადად შეხება არასდროს არ მქონია მესხებთან და როგორ გამოიყურებიან ისინი რეალურად და ის იყო ჩემთვის ძალიან საინტერესო ერთი შეხედვით. რაც შეეხება ანუ მინდა გითხრათ და გამომჩა კულტურის სკოლებზე ვსწავლობ და აქედან გამომდინარე დავამატებდი ერთ რაღაცას რომ ქართულ ფოლკლორში პოლიფონიური ნიმუშები გვაქვს ძალიან ბევრი, მაგრამ მესხური სიმღერები არის ერთხმიანი, რაც ძალიან დიდ მრავალფეროვნებას ძენს ჩვენს ფოლკლორს და ვინაიდან ჩვენ ამას ვიღებთ, ვასრულებთ და გვიყვარს, უნდა შევიყვაროთ მათი წარმომადგენლებით. აქედან იწყება ჩვენი ურთიერთობა და თანაზიარობა ერთმანეთთან. აქედან გამომდინარე მაქვს კითხვაც, თქვენ ახსენეთ რომ 9 სხვადასხვა ქვეყანაში არიან განსახლებულები მესხები, დეპორტირებულნი და მაინტერესებს გარდა საერთო ისტორიული მეხსიერებისა, სხვა რომელი იდენტობის მარკერები აქვთ შემორჩენილი და აი როგორ ცდილობენ ამის შემონახვას და შემდეგ უკვე შთამომავალობაზე გადაცემას. მადლობთ. მოდით თქვენ გქონდათ კითხვა, გადავაწოდოთ. ეს კითხვა დავსვათ, თქვენ უპასუხეთ. შემდეგ ქალბატონი თამარი, მიხო, ბატონი მიხო სუსუ ბოლოში გდებათ. კი ბატონო, კი ბატონო, დავასრულოთ. გამარჯობათ. მე მაქვს ესეთი შეკითხვა. როგორც ვიცი, არასოდეს საქართველოს მთავრობაში არავინ არ ყოფილა მესხი წარმომადგენელი. თუ არ მეშლება. ხო, მე გეუბნებ ტიპიური ესეთი გაზრდილი მithumetes მუსლიმი მესხი და თუ შეიძლება რომ მოხდეს ესეთი რამე მე ძალიან თვითცნობიერებელი ვარ პოლიტიკურ ამბებში რომ აუცილებელ მოთხოვნად იქცეს საქართველოს მთავრობაში მუსულმანი მესხის თუ ქრისტიანი მესხის წარმომადგენლის მოყვანა რომელსაც დაევალება მიხედოს მათ ეს ერთი და მეორე თქვენ რაც ახსენეთ ჩემი მეგობარი არის ინგილო და საინგილო აზერბაიჯანის მხარეზე ასწავლის აზერბაიჯანელებს ქართველებს ძალიან ზარმაცები არიან არ უნდათ სწავლა მაგრამ 1 2 3 ვისაც უნდა თბილისში მოდის და ქართულ წიგნები აქედან მიაქ და ვისაც უნდა გააკეთებს და მესამე მესხური წენირი ყველი გიჭამია თვინმე ეს ერთადერთი ქალია მესხეთში რომელიც ამას ამზადებს ძალიან დიდი დრო უნდა ეს იუნესკოს იმაში უნდა შევიდეს ესეთი რაღაცა და არავინ არ ყავს რომ ისწავლოს და არც არავის არ აქვს სურვილი რომ ისწავლოს
მე ვისწავლი დრო არა მაქვს, ვერ დავდივარ იქ. იქ ვინც ცხოვრობს, თან მესხი. არა, იქ ახლა იქ ვინც ცხოვრობს იმას, ესე ნუ გავშჭით, ნუ რასოდეს, რომ თქვენ დრო არა გაქვს. ყველა ადამიანს თავისი ტრაგედია აქვს და ისტორია აქვს. ტრაგედია ზუსტად ეს არის, რომ ის იკარგება, რაც არ უნდა დაიკარგოს. სარმაცები ყველგან არის. მადლობა. პასუხის გაცემა ხო? მოკლედ. მოკლედ. მოკლედ ახლა რაც შეეხება ტენილ ყველს. ახლა რაც ცნობილია. ხო, არ მე არ მომიყვანე, მაგრამ ჭამით ჭა. ხო. ხო, მაგრამ ახლა უყო. იქ ერთი ქალი, ანუ ასე ცნობილი საერთოდ საქმეყო ცნობილი მართლა ერთი ქალია, რომ თქვა ჭობარეში აკეთებენ, თქვა საწარმოო და ასე გაცნობილი და თორე ტენილ ყველს ნებისმიერ ძირძველ მესხურ სოფელში აკეთებენ. სადაც გინდა ჩახვიდეთ, ზაფხული უნდა. ეხლა ნამდვილად არა, იმიტომ ჩეჩილი ყველი მაშინ მზადდება და შესაბამისად თუ გინდათ მაგ პროცესში ნებისმიერ ოჯახში მიხვიდეთ, იქიდან უკვე შეგიძლიათ ჩეჩილი ყველი, ანუ ტენილ ყველის დამზადების პროცესი იხილო და თან დააგემულოთ. ასე რომ ტენილი ყველი ყოველ შემთხვევაში ასე რომ ნუ გეშინიათ, არ იკარგება. ტენილი ყველი არ იკარგება, მაგრამ მეორე მხარეა, თვითონ მუსლიმ მესხებშიც არის ეს ტექნოლოგია რა, ეს ტრადიცია ტენილი ყველისა, ჩეჩილი ყველის დამზადების და ჩვეულებრივად იგივე სახელებს ეძახიან ამ საჭმელს ყველს, ჩვეულებრივად არანაირი შეცვლილი არა, ჩეჩილს ეძახიან და ტენილს. და სხვა რა, აი მარტო ყველზე არ არის საუბარი. მთელი ლექსიკური მარაგია, რომელსაც ქართული ისე ძირძველი სახელები და მესხური სახელები ქვია. თუნდაც ჩაცმულობა, აკაზმულობა, საქორწინო აკაზმულობა და აი ყოფით რაც შეიძლება შეხება ყოველდღიურად მცენარეები, ხილი და ასე შემდეგ, ყველაფერი არის ქართული. იმათ მეხსიერებაში ეს ლექსიკური მარაგი არის ისევ ქართული. ასე რომ მაინც და მაინც ცოტა დაკარგვისკენ გასაგებია. სხვანაირად ახლა ეგ ბებია ჩემისთვის რო გეკითხათ, მას უკეთესად სხვა ვერავინ ვერაფერს ვერ აკეთებდა და მარტო მანიცოდა. მაგრამ რაც რამე უნიკალურია და რაღაცას ადამიანი ამბობს, რომ ეს არ დაიკარგოს. ის ახლა შეიძლება ყველა აკეთებს, მაგრამ არსებობა ხომ როცა ესე იგი სადღაც ინახება, აი სწორედ ის გამორჩეული რაღაცა, რაღაცაც ერთი პატარა რაღაცა რო იცის ხოლმე, რა ის პატარა დეტალი რო აქვს და ის აქცევს იმ ყველს ან იმ ნებისმიერ პროდუქტს იმათ, რაზეც არის ლაპარაკი, რომ ის არის უნიკალური და სრულიად განსხვავებული. საფირმო საიტი. კი ბატონო. ესე იგი მე არ ვახსენე, ბევრი რაღაც არ მithქვამს საუბრის დროს. ძირითადად აზიაში გადასახლებული მესხების თვითშეგნება არის ორი ნაწილად, როგორც ანუ ამას წინათაც ვახსენე საუბრის დროს. ზოგიერთს დავიწყებული აქვს, საერთოდ იმ ტალღაზეა გადასული, სადაც ცხოვრობს, იმ ყოფას არის მორგებული, რომელ ქვეყანაშიც არის, ზოგს ახსოვს, რომ წინაპრები ყავდა ქართველები და ვისაც ახსოვს, ისინი ცდილობენ, რომ დაბრუნდნენ, ნაწილი მაინც ცდილობს და 2004 წელს მე ესეთ რაღაცას მოგიყვები, 2004 წელს ამერიკამ დაიწყო რუსეთიდან მესხების თავის ქვეყანაში გადასახლება და ამას ორ მიზეზად ხსნის, ერთი რუსეთისადმი პოლიტიკით, ანუ დამოკიდებულებით და მეორე საქართველოსადმი ლოიალური დამოკიდებულებით და საგულისხმოა ის ფაქტი, რომ ის მესხები, რომელიც რუსეთიდან ამერიკაში მიყავს, რა თქმა უნდა, ქართული ცნობიერების არიან. და იმ შეგნებით ცხოვრობენ იქ, რომ ისინი არიან ქართველები. ხო, ამით დავიწყებ და მე სუპატარა მაქსიმალურად ვეცდები რომ ის კითხვას დიდი ხანია ელოდება და შემდგომ თქვენ ხეთრად სიტყვას მოგწევთ. შენ გინდა რომ ერთი პატარა პასუხი აქვს, ეს დავიცვათ. კი, მოკლედ, წაღან თამარმა ახსენა, რამდენად ხელშეწყობა აქვთ მათ, ასე ვთქვათ, თამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტში ან სკოლებში, წიგნების ან სხვა, ყველაფერი აქვთ მათ იმისათვის, რომ სრულფასოვნად შეისწავლონ ქართული ენა და ეზიარონ მას. შემდეგ, რაც შეეხება იმას, ქონდა ასეთი
კითხვა მგონი რომ რა შეიძლება დავგეგმოთ საზოგადოებრივი აქტივობა. პირადად მე მაქვს ესეთი იდეა და თუ ვინმე ამ მიდგება მხარში გაიზიარებს, ამას გამიხარდება ძალიან. მე ძალიან მინდა რეგიონებში, განსაკუთრებით სამცხე ჯავახეთში ჩავატაროთ საინფორმაციო ტიპის შეხვედრები, ასე ვთქვათ, საჯარო ლექციების ვარიანტი. უფრო უკეთესად რომ გაიგონ ისტორია, ვინ არიან მაჰმადიანი მესხები, რატომ მოხდა. ჩვენ პირველ რიგში ვხედავთ ფაქტს, რომ მაჰმადიანია, ეს არის, ის არის, მაგრამ არ მივდივართ ღრმა ფესვებში, საიდან და როგორ წამოვიდა ეს ყველაფერი და საზოგადოება და ჩვენი თანატორები რომ უფრო გავათვიცნობიეროთ ამ ყველაფერში და მინდა კიდევ ძალიან რაიმე სოციალური აქტივობები ჩვენსა და მაჰმადიან მესხებს შორის რომ უკეთ მოხდეს ჩვენი შეკავშირება, გაცნობა და დაახლოება, იმიტომ რომ უნდა დავამსხვროთ ის სტერეოტიპი, რაც აქამდე მოსულა და შენარჩუნებულა მხოლოდ ზიანის მომტანია იმის პოზიცია. როდესაც კიდე ჩვენ ვიძახთ, რომ გაგვათურქებენ და გაგვაოსმალებენ, მე არ შემიძლია რომ არ ავღნიშნო ის ფაქტი, რასაც მე ალბათ კვირანახევრის წინ შევესწარი სამცხე ჯავახეთში, მე ჩავედი იქეთ და მომიწია ნინო წმინდა ახალქალაქი წალკის გავლა და შოკში ჩავარდი, უბრალოდ იმდენად არის ეს ადგილი საქართველოს მოწყვეტილი. ჩავედი და მეუბნები არ საქართველოსდან ჩამოსული ხარო შენო, ეს იყო ჩვენთვის ჩვეულებრივი კულტურული შოკი. და ასე რომ ჩვენი ეს ქართველობა როგორ მე უნდა დავიჭირო და დავიბრუნო და თუ ვინმეს გექნება სურვილი, ასე ვთქვათ, გავერთიანდეთ შეხვედრა საჯარო აქტივობა. მაიას მივცეთ ერთი სიტყვა სათქმელი და მაგიც მოვუწევთ. ტერმინთან დაკავშირებით მინდა ვთქვა 2012 წელს ორი ავტორის, ტომ ტრიერის და გიორგი თარხან-მოურავის წყალობით ეს ტერმინები, საბჭოური ტერმინები, რაც არსებობდა მესხების მიმართ მოიხსნა და დარჩა მესხი. თურქი ცალკია, მესხი ცალკია, ასე რომ აღარანაირად აღარ უნდა ვიხმაროთ ეს საბჭოური ტერმინი. ამაოთ არ დამშრალა ან ზოროშორელი, როცა გამოდიოდა მარტო კაიდგა რუსთაველის პროსპექტზე, რამდენიმე თანამოაზრესთან ერთად და აპროტესტებდა არა თურქმენს, ჭირა ეს პლაკატი და ეს არაჩვეულებრივი ბიჭი, სამწუხაროა რომ დღეს ის საქართველოში არ არის. ცოტა ხანს ჩვენთან მუშაობდა და მე წავიდა ახლა თურქეთში მუშაობს, მაგრამ გვეხმიანება ხოლმე და ძალიან სასიამოვნო ადამიანია. არ მინდა მე ვიცი რომ გამოვრჩება ჩემი თავის ამბავი რომ ვიცი და მინდა მაიას სიტყვა გავაგრძელო მას ამერიკასთან დაკავშირებით. ეს არის ფერღანის მერე საქართველოს რო არ მიიღო კრასნოდარში ჩასახლებული 12000 მესხი. იქ დასახლდა და მაშინვე უდიდესი შრომის მოყვარეობით გამორჩეული ხალხია და მე საერთოდ ჯერ რომ ქართველი ხალხი საერთოდ შრომელი ხალხია დღეს რა მდგომარეობა ის ცოტა სხვა ბევრი სხვა სოციალური მიზეზები არსებობს ამისი და მაშინვე დიდარი სახლები ააშენეს ყველაფერი იქ კაზაკებმა დაუწყეს შევიწროება რა თქმა უნდა ის ორი მოტივი რაც მაიამ დაასახელა არის მართალი მაგრამ პირველ რიგში ამერიკა ყოველთვის იყო პრაგმატული ყოველთვის გამოდიოდა საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე გამოიკლიეს ვინ არიან, რანი არიან და სწორედ მათი არაჩვეულებრივი წესიერებისა, შრომის მოყვარეობის გამო ისინი გადაასახლეს და დღეს ისინი შრომობენ და იღწვიან იმ ქვეყნის საკეთილდღეობას, სადაც ისინი წაიყვანეს. ძალიან სამწუხაროა, ქართული გვარის ხალხი იყო ისინი, ბევრი იყო ლომიძეები, ვაჭნაძეები, ვარსკნელიძეები, ასეთი ხალხი წავიდა. ეს ერთი ახლა რაც მინდოდა რომ ამასთან დაკავშირებით მეთქვა. ახლა მე ბევრს აღარ ვილაპარაკებ, საკმაოდ გავიგრძელ და უპირველესად მე ძალიან გამეხარდა რომ დღეს ძალიან ცოცხალი დისკუსია შეიქმნა, ამდენი აზრი გამოითქვა და ჩართულები ხართ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენი დღევანდელი შეხვედრის დანიშნულებად პირველ რიგში ეს იყო, რომ ასე ეს საკითხი ჩვენთვის ესეთი ახლობელი გამხდარიყო. დავიწყებ ახლა ბატონ რეზოს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნათქვამიდან, რომელიც ძალიან იშვიათად გაისმის ხოლმე ჩვენთან, როცა ესეთ შეხვედრებზე ყოფილა. ეს თქვა რომ ხომ არ არის თვითონ წარმოშობით გაიდან არის მას ძალიან სტკივა თავისი კუთხე-კუნჭულის დატოვება და ზოგადად ეს პრობლემა და ხომ არ არის ამისი ბრალი და რაღაცა ცოდვა ხო არ გვადევს როცა თავის დროზე ჩვენი ისინი არ მოვიღეთ. როდესაც სადმე ერთ-ერთი უფლებადამცველი მაჰმადიანი მესხებისა ნაირა გელაშვილი ამის თაობაზე საუბრობს ხოლმე პირველ რიგში ყოველთვის იწყებს ამით.
აი ჩვენ როცა ამაზე ვაპროტესტებდითო და როცა ამას ვამბობთ და თქვი მე მაშინო და ნათქვამი აქვს ნაირად რომ საკუთარი ლტოლვილები და დევნილები გაგვიჩნდებაო იმიტომ რომ არაფით არ შეიძლებოდა მაშინ განსაკუთრებით კიდევ აღარ ავჩივით როცა ის დათმობის პერიოდში სხვა კავკასიელი ხალხები რომლებიც იმ პერიოდში 44 წელს ჩეჩნები, ინგუშები, ყარაჩაელები, ბალყარელები, ჩვენი გერმანელები, რომლებიც აქ ცხოვრობდნენ და გადაასახლეს. ყველანი გერმანელები თვითონ აღარ დაბრუნდნენ, მე გერმანიაში წავიდნენ გასაგები მიზეზების გამო იქ ერჩივნათ. დანარჩენები დააბრუნეს თავიანთ ადგილ-მამულში. მხოლოდ მაჰმადია მეზღებს. ეს იყო ძალიან რთული, ჩახლართული კომბინაცია. თავის დროზე თუ გინდათ რუსეთის ცარისტული რეჟიმისა, შემდეგ საბჭოთა კავშირისა, ფსბ-ს, ეს კგბ, ფსბ-ს უკუდავი ფენომენია, იქ რომ ქართული ფენომენი არ გაძლიერებული იყო. მხოლოდ და მხოლოდ ამას ემსახურებოდა და ყველანაირად უშლიდნენ ხელს, რომ ეს ხალხი დაბრუნილიყო თავიანთ კუთხეში. მე გეტყვით რომ ძალიან მოკლედ რომ 70-იან წლებში ქართული ინტელიგენციის ძალიან ცნობილმა წარმომადგენლებმა ხელი მოაწერეს პეტიციას, დაახლოებით 70 კაცი აწერდა ხელს და რომ ითხოვდნენ, სადაც ითხოვდნენ მესხების დაბრუნებას. ამ ყველაფერს ორგანიზაციას სათავეში ედგნენ მერაბ კოსტავა და ზვიად გამსახურდია. ისინი ამ ტალღაზე მოვიდნენ ადამიანების უფლებათა დამცველად და იქამდე მივიდა საქმე, რომ ისინი ნობელის პრემიაზეც კი იყვნენ წარდგენილები მშვიდობის დარგში. მაგრამ მოხდა მე პარადოქსი, როდესაც მოხდა ფერღანა და ისინი დაბრუნდნენ, ზვიად გამსახურდიას მომხრეებმა, აი თვით რეპატრირებულები რო ჩამოვიდნენ სოფელ ბრეთაში, სხვადასხვა ადგილებზე, თავპირი დაალეწეს, ხელმეორედ გაყარეს, თათარო და რაღაც საშინელ მდგომარეობაში ჩაყარეს და უმეტესობა იქიდან წავიდა. მაშინ ჩამოსახლენ 9 მუხაში ის ანზორ ოშერელი რო თქვი, იმისი პაპა, რომელიც ჩვენი ფილმი თუ ვინმეს უნახია, უსამშობლო ნიქარის მოხუცი კაცი, რომელიც ამხელა ცხვირი მაგეს თურქული ცხვირია რო იძახის და მამა პაპის ხამარ ხანჯალზე ლაპარაკობს, ეს იყო ანზორის პაპა. და მაინც არ ეღირს აქ გარდაცვალება, ისევ თურქეთს წავიღეს და მეზობლები ისევ აი თათრები რო ცხოვრობენ, ჩვენ რო მისამართს რო ვეძებით, აი თათარი რო არის, ის არის, არ აღიზეს. იგივე წეყან ვიღაცა ფერეიდნელებია ახსენა. ამასინათ 15 ფერეიდნელ ოჯახს უნდა აქ ჩამოსვლა და მოქალაქეობის მიღება და ათასობით იმას მისცეს თურქეთის მოქალაქეს და კიდევ ვის აღარ აძლევენ და პრეზიდენტმა იმათაც უარი უთხრა და ისინი ესე გულნატკენები გავიდნენ. ესენი არიან ადამიანები, რომლებიც არიან დევნილები. მათ ჰქონდათ აღარ არის ლაპარაკი რომ ძირძველს მაინც და მაინც მესხეზე იყო ლაპარაკი რომ საქართველოზე ჩვენი რა ცხოვრობენ ასაკირალში, ოზურგეთის რაიონში. მიდიოდა წლების განმავლობაში საზოგადოების დეზინფორმაცია, რომ მოდის ურდუები 400.000 ხო საშინელ ციფრებს ამბობდნენ. კანონი რომ მაშინ მიეღოთ, აი კაცი ამბობდა რომ ძალიან ცოტა გაჩნდა მსურველი რომ მიეღოთ, ამას იყენებდა რუსეთის სამსახურები იმისათვის, რომ აი საქართველები არ უშვებენ და ასე შემდეგ. როგორც კი მიიღეს კანონი რეპატრიაციის შესახებ, ხარვეზიანი კანონია რაღაცები, ბიუროკრატიაც არის, მაგრამ მაინც ძალიან თვითონ განცხადება და აი სურველობის გამოთქვა ცოტა, 7000-მდე კაცმა გამოთქვა ისა. ასე რომ საშიში მანდარაფერი ჩვენ კი არ უნდა ქონდეთ დამატებით ბარიერებს, რომ აი როგორმე აი რაღაც ხრიკებით არ შემოუშვათ, კი არ გავაგდოთ, მაგრამ აი ევთოსთანაც პირნათელი გამოვიდა რაღაც. უნდა ყველა გზას ვაწყდებოდეთ და ყველა ხელს ხმარობდეთ, რომ სადაც არიან ჩვენი სისხლი და ხოცი, ვინც არის ისინი ჩამოვასახლოთ და ეს არის უაღრ წეღან კრიმინალზე იყო ლაპარაკი. ის რაც წეღან თქვა გიორგი, ეს იყო მე-19 20-იან წლებში, ეს იყო სამოქალაქო ომის მდგომარეობაში იმყოფებოდა. იქ კრიმინალი ის იყო რაღაც ალბათ ეს ძარცვალი ისა, მაგრამ თვითონ როგორც ეთნიკური თუ ჯგუფი ხალხი არ ვიცი რა დავარქვა, არის ძალიან წესიერები, კრიმინალი პირიქით ძალიან ცოტაა, ნარკოტიკი არ არის. უაღრესად შრომის მოყვარები არიან და ნებისმიერი თვალსაზრისით, დემოგრაფიის თვალსაზრისით, ეკონომიკის გააღორძინების თვალსაზრისით მათი ჩამოსახლება ნელ-ნელა რა თქმა უნდა ჩვენ რთულ პერიოდში გვიწევს ცხოვრება, ეს ჩვენ გამოგვადგებოდა და ის ცოდვაც მოგშორდებოდა ჩემ ბატონო რეზო, რომ როდესაც ჩვენ არ მივიღეთ ჩვენი დევნილები, მე თვითონ გავიხდათ ჩვენ თავში სახელი და ჩვენ სატირალი. ჩვენ და ვეცადოთ რომ აი რაც საშუალება არის, ვინც არიან ჩამოსახლები, ვიღაცებს წავახმაროთ ხელი და უთხრათ რომ ამათ მიიღოთ აი ცხოვრების უფლებას ეძახიან რუსულად ვიდნაჟიწელსტვარვა, ხო? ვინ ჩამოსახლო ბინადრობის უფლება, ვინ ჩამოსახლება მოქალაქ გვარის სახელის როცა აღდგენა უნდათ. რატო არ უნდა აღიდგინონ გვარები?
ნასაკირაში ცხოვრობენ, ეხლა გვარებზე იყო ლაპარაკი და ეუბნებიან, რომ ძალით დაიწერეთო. არიან ლაზიშვილები, ბექაძეები, ბექიძირები, ვარსკნელიძეები, ვაჩნაძეები და ასე შემდეგ. ეს ძველი ქართული გვარებია. ასე რომ დღეს აი პრობლემას კიდევ ერთხელ შევახეთ, დღეს ჩვენ პატივი მივაგეთ მათ ხსოვნას, რომელიც აი ნაზირას წიგნში რაც არის აღწერილი, რომ საშინელ მდგომარეობაში ჩაცვიდან ისინი, როცა თავიანთი ადგილი გადაასახლეს და დღემდე ასე აი თუგე დახეტიალობენ, ცხოვრობენ ჩრდილოეთ კავკასიაში. აზერბაიჯანში ჩაასახლეს მარილიან უდაბნო მიწებს. მოიგონეს თვითნაკეთ დრენაჟები გააკეთეს. ააყვავეს იქაურობა აზერბაიჯანს არ უნდა რომ გამოუშვას. ყველანაირად ცდილობს რომ არ გამოუშვას, რათა და კიდე ყველანაირად ცდილობენ რომ არ შემოვიდნენ. აბა მიდი და გაიგე რა ხდება. ამიტომ ჩვენ ავიყო თანაგზნობად გამსჭვალული ამ ხალხის მიმართ. სადაც რამე არის, რა თქმა უნდა, პრობლემები ბევრია. ესეთი მარტივი ეს საკითხი არ არის, მაგრამ აი ჩვენი ახლა რაც თამარმა თქვა, ნინომ თქვა, ოღონდ სანამ ჩავალ და საჯარო ლექციებს ჩავატარებთ, რომ რაღაცა მანამდე საკითხის ღრმად შესწავლა არის საჭირო. ბოლომდე გაცნობიერება არის საჭირო. ეხლა მაგალითად დინრო ჩავა, აი ესე ყოფილა, ისე ყო თურმე ესეთი რაღაცები ჩვენ ფონს ვერ გავალთ, რომ ერთი რახვით ვიღაც დაგელაპარაკება და თურმე ვაი და რა ხდება. ამიტომ ეს უნდა ჩვენ, რა თქმა უნდა, მივიღოთ როგორც ინფორმაცია, შევამოწმოთ ისტორიულ წყაროებში, აი რამდენი რამე თქვა ამ კაცმა რა, ჩავიხედოთ, ყველაფერი გავისიგრძეგანოთ, გავიმაგალითოთ და ასე გამოვყვეთ ამ ამბავს და სადაც საჭიროა ჩვენ თანამემამულებს აღმოუჩინოთ სათანადო დახმარება. აი დიდი მადლობა დღევანდელი მოსვლისათვის და არაჩვეულებრივი დისკუსიისათვის მინდა მადლობა გადაგიხადოთ. დიდი მადლობა. მეგობრებო, ეხლა მეც ვიტყვი ერთ სიტყვას თუ შეიძლება და შემდეგ ქალბატონ თამარს ვათქმევინოთ. ვეცდები მოკლედ თქვა და მე მოკლედ თქვენი აზრი თქვით, იმიტომ რომ არის ერთი ასეთი ჩერქეზული ლეგენდა თუ გამოთქმა, რომ ტყის მეფეს დათვს დაეცა ფოთოლი, შეიძლება ადრეც მithქვამს და ძალიან უკმაყოფილო ხმები გამოსცა, როგორ თუ მე ფოთოლმა რა გამიბედა, როგორ დავედ. ქვა დაეცა თავზე, გაჩერდა, ხმა აღარ მოიღო. ძალიან საინტერესო რამეა, რომ დაფიქრდეთ რა სიტუაციაში ვართ ყველა, ეხლა დღეს ყველას მოგისმინეთ. მე ვიცი ერთი რამე, გრძნობ ამას, რომ დღეს თუ არა ხვალ აუცილებლად მოგვარდება მესთა პრობლემა, საქართველოს გააჩნეს შინაგანი პოტენცია და ენერგია, ამისთან რამეს გაუძლო, ეს პრობლემა დღისეულად გადაწყვიტოს და ასევე ძალიან დიდი ტკივილი ყველასი ჩვენი ქართველ არა ქართველი, ვინც აქ ცხოვრობთ, აფხაზეთის და შიდა ქართლის პრობლემის გადაწყვეტა. მე ამის ღრმად მწავს. ეხლა მოკლედ ძალიან ვიტყვი, მე ძალიან კმაყოფილი ვარ დღეს და მადლობა უნდა გადაუხადო ყველას, ვინც გვისმენს ჩვენს რეგიონებში. მინდა მიმართო მათ და ვთხოვო 2018 წლისთვის მოგვიმზადონ ის, რაც მიაჩნიათ მათ აქტუალური, საინტერესო საკითხი, რომელიც იმსახურებდეს მსჯელობას და ფიქრს, თავის რეგიონებს ეხება, თავიანთ რეგიონებს თუ ზოგადად თუ ნებისმიერი საკითხი, იქნებ როგორმე მოგვაწოდონ ესია, რათა ჩვენ ძვირფას მოდერატორთან ერთად და ბორდის წევრებთან, სხვა წევრებთან, ქაბატონნაირასთან ერთად ვიფიქროთ 2018 წელს როგორ ავაწყოთ ეს საუბრები აქტუალურზე. რაც შეეხება ჩვენ დარბაზს, ძალიან დიდი მადლობა ნინოს, იმიტომ რომ ნინო იყო პირველი, რომელიც დამეხმარა მე და გვიან 2017 წელს, მაგრამ მაინც შედგა პირველი საუბრები აქტუალურზე ამ რუბრიკით. არანაკლებ მნიშვნელოვან საკითხზე იყო საუბარი, რასაც ეხება ეკოლოგიას და მადლობა რა თქმა უნდა მას მისთვის და ის გამბედაობა, რომ ჩახვიდე მესხებთან ლევანს უყვებოდი. ძალიან რთული რეგიონია, ძალიან რთული საკითხია, ძალიან ბევრი რამე უნდა იცოდე შენ რომ ამ საკითხზე ესაუბრო სხვას. კამერით მიდიხარ შენ მეგობართან ერთად. და მე მახსოვს ნინო იჯდა, როდესაც კავკასიურ სახლის მიერ გადაღებული ფილმის ჩვენება იყო სამშობლოენი და გაუთავებლად ტიროდა, ძივს დავამშვიდე. მე მითხრა რომ მე ამ საკითხს უნდა მივაქციო ყურადღება.
ვიფიქრე ნეტა რა შეუძლია ამ ახალგაზრდა გოგოს რომ ასეთ განცხადებას აკეთებს, მაგრამ ნუ რას უკაცრავად. ძალიან შემტევი ხასიათი აქვს, ძალიან საინტერესო პიროვნება, წაიკითხა უამრავი ლიტერატურა და ბოლოს ესე იგი წავიდა მესხებთან, ისევე როგორც ჩვენ თავის დროზე გაგვიშვა ქალბატონმა ნაირამ აფხაზეთის 10 წლის შემდეგ ჩადით და კითხეთ როგორ ხართ. თავს არ დაგვეცა როგორ ვართ და რას გვეტყვენ სად მივდივართ, მაგრამ წავედით და თურმე ისინი ელოდებოდნენ ამ შეკითხვას. მოკითხვა ჭირდებოდათ იმ ადამიანებს. ნინო მარტოკა წავიდა, იმიტომ გორიდან მიდიოდა, მე ვერ წავყვები, ბევრი საორგანიზაციო, ბევრი წირმანი ამებზე არ შევჩადო, მე მეშინოდა კიდე ლევანისთვის მე თქვა რა ხდება რომ არ შეწუხდეს ზედმეტად და ფიქრობდი ალბათ არაფერი გამოგვივა, ჯობია არ შევაწუხოთ ლევანი გარკვეულ დრომდე. ნინო წავიდა, წაყვა თავის მამას, ცოტათი ჩვენ ცხელი შეუწყეთ და ნახეთ რაც მოიტანა, მაგრამ არ შეიძლება აქ ძალიან დიდი მადლობა არ უთხრა იმ გოგოს, რომელიც უჩუმაძის ანავათიაშვილი. მაგის მას ვერ გაიგებთ, მაგრამ საქმეს ყოველთვის საუკეთესოდ აკეთებს. ამ გოგონამ ჩვენ ლეპტოპით გააკეთეს სცენარის თვითონ გააკეთეს, დიდი სამუშაო ჩატარდა. ნუ მე არ ვლაპარაკობ მაიკოზე, მაია ციცვიძარი ჩვენი ყოფილი მსმენელი, წარმატებული დოქტორანტი ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტისა, კავკასიოლოგი და ტყუილა ბატონი რეზო, კავკასიურ სახლის მეგობარია, რეზო აბაშია, ჩვენი პროფესორი, მაგრამ ის მოვიდა მაიას მხარდასაჭერად. ჩვენთანაც მოვიდა, მაგრამ უფრო მაიკოსთან. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის და ერთი რამე უნდა გითხრათ კიდეც, რომ მადლობა თამარ, შენ ასეთი თამამი რო ხარ. მადლობა ყველას, ვინც მოვიდა ჩემ ჯგუფში, აბსოლუტურად უსასყიდლოდ. უნდა ისწავლოთ რუსული, მინდა სწორად გამიგოთ. თქვენ მომავალი კარგი გელოდებათ, იმიტომ ხართ ძალიან წარმატებულები, ძალიან მონდომებულები, წიგნიერები, მუშაობთ ბევრს. სხვა თუ არაფერი ლევანს უსმენთ. და ლევანს უკან კიდე თელი რიგი ახალგაზრდა ჯერ ფოთოლი არ დამეცა და მე ალბათ ხო ადამეცე მათ თავში და ჩამიტანს. მე გავხსენი კურსები, ვინაიდან არავის არ გვაქვს ჩვენ ფული, არც მე, არც თქვენ. რუსულს სწავლობთ. რატომ? იმიტომ რომ უამრავი საჭირო ლიტერატურა, რომელსაც დამუშავება ჭირდება განსაკუთრებულად დოქტორანტებს, მაგისტრებსაც ისე შორს ვერ წახვათ თუ ის ლიტერატურა არ იცით. შემოგვიერთდით და ბოლოს მინდოდა მეთქვა რომ ყველა ლექცია მოსმენელი გვაქვს ჩვენ და მადლობა ყველას, ვინც იყო ჩვენთან არაჩვეულებრივი თემები შერჩეული ლევანის მიერ, არაჩვეულებრივი ახალგაზრდები გაგვაცნო მან და მოდერატორია და არა მხოლოდ მოდერატორი. ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამე გაკეთდა 2017 წელს. რა არის ეს? ეს არის ის, რომ ძალიან დიდხანს ვიფიქრე მე, რა ვქნა კაცო, 3 ლექციით, სულ გენიოსები რომ მოდიოდნენ, არაჩვეულებრივი იყოს ლექცია და ლექტორი და ყველაფერი. ცოტა ეს, რომ მეტი ინფორმაციის მიღება გვინდა, ხო სწორია. და როგორ გავაკეთოთ? გამახსენდა ბატონი თუ ვტყვივრად ხარით, ხო არიან არაჩვეულებრივი ენათმეცნიერები, რომლებიც ევროპაში, ამერიკაში, იაპონიაში, სხვა ქვეყნებში სხედან ლექსიკონებით, სახელმძღვანელობით, სწავლობენ ქართულს, ჩერქეზულს, სხვა კავკასიურ ენებს, კულტურას და ჩამოდიან გამზადებულები და ქართულად გელაპარაკებიან და ითხოვენ უფრო ღრმა ცოდნა რომ მივაწოდოთ და ინფორმაცია. ხო ესეა? ვიფიქრე, მოდი ჩვენც რაღაცა გავაკეთოთ. კი, კავკასია ჩვენი თემა და არა მხოლოდ კავკასია, მაგრამ რა გავაკეთოთ? რა ხდება კავკასიაში? ვიცით ჩვენ ყველაფერი დღეს რა ხდება? კაი, მოვიდა წინვარე ლექტორი და წაგვიკითხა დავუშვათ ჩერქეზების, აფხაზების, ვაინახების ისტორია, წარსული, მაგრამ ის ვერ ილაპარაკებს ყველაფერზე თუ დღეს რა ხდება იმ რეგიონში, ხო სწორია? ამიტომ დაიბადა იდეა საინფორმაციო გამოშვებას ცოტა მაღლა ჟღერს, მაგრამ ინფორმაციულია ეგ ლევანი ტყუილს არ მათქვევინებს და ძალიან დიდ მასალაზე მუშაობენ ჩვენი სტუდენტები. თარგმნიან სხვადასხვა საიტებიდან პოლიტიკის, კულტურის, სპორტის, საზოგადოებაში რა ხდება სხვადასხვა კავკასიის რესპუბლიკებში და ქვეყნებში.
ეს ზღვა მასალა მე მუშავდება მონიტორინგის ჯგუფში, მე ეს თარგმანის გასწორება მიდის, ქართული უნდა იყოს გამართული, მე უკვე მიდის ჩაწერა, ხმის და მონტაჟი. აი ეს ანავათეშვილი ამ ყველაფერს თავი რომელიც ხმას არიღებს მის დღემში. როგორც ჩვენი გიორგი ჩუმაძის და გვაერთიანებს თელ საქართველოს უნივერსიტეტებს. მადლობა ყველას. მადლობა თქვენ, ბატონო რეზოვ, წინარესწორს ყველა სტუდენტს, ვინც აქ ხართ, ვინც რეგიონებში არიან. მადლობა შენ, ლევან. მე ვიცი შენ როგორი დაკავებული ხარო, შენ შეგეძლო თავისუფლად უარი გვეთქვა მოდერატორობაზე, იმიტომ რომ უფრო სერიოზულ რაღაცებითაც ახარ დაკავებული. მაგრამ უარი არ გვითხვარი, ჩვენთან ვარ და მე თამამად ვარ რომ მეგულები აქ. მადლობა ყველას. დიდი მადლობა და 1-5 წუთს შეგაწუხებთ რამდენიმე დეტალს აღვნიშნოთ. ჩვენ კიდევ გვექნება იქითა თვეში სერტიფიკატების გადმოცემის ცერემონიალი და იქ კიდევ მოგვეცემა ჩვენ საბოლოო შემაჯამებელი მოსაზრებების გაზიარების შესაძლებლობა და უამრავი მადლობის გადახდა მოგვიწევს მაშინ კიდევ ერთხელ და ქალბატონმა თამარმა შესანიშნავად მოამზადა ნიადაგი ამ უკანასკნელი აქტისთვის 2017 წლის და დაველოდოთ მომდევნო თვეში ჩვენს ამ შეკრებას. მანამდე მე რამდენიმე დეტალზე გავამახვილებ მხოლოდ ყურადღებას. დიდი მადლობა ბატონმა რეზოს, რომელიც კი ამტკიცებს, რომ ექსპერტი არ არის, მაგრამ შესანიშნავი აქცენტი დასვა. ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმაზე, როგორ მოგვექცევიან ჩვენს და ჩვენს თანამამულებს მომავალში. ალბათ დადგება დრო როდესაც რაღაც ნაწილში მაინც ჩვენი დაკარგული ტერიტორიებისა, ჩვენი ამოდევნილი ადამიანები დაბრუნდებიან. და შემდეგ ექნებათ საწინააღმდეგო ფლანგზე ოდესღაც მდგარ ადამიანებს ჩვენთვის სათქმელი, რომ როგორ მოეკეცით თქვენ უკან დაბრუნების მქონე, გადაბრუნების სურვილის მქონე დევნილებს. ისევე შეიძლება მოგეპყრან თქვენ და ეს ბუნებრივია იქნება უსამართლობის კიდევ ერთხელ გამეორება, ხომ? ასე რომ არ უნდა მოექცეთ სხვას ისე, როგორც არ გვინდა რომ სხვას კი არა შენიას არ უნდა მოექცე ისე, რომ ეს შემდეგ არ დაგიბრუნდეს. ასე რომ ეს საფრთხეა. როგორ საიმიგრაციო თუ რეპატრიაციის პოლიტიკასაც ატარებს შენ, ისეთ პოლიტიკას გაატარებენ შენს წინააღმდეგაც და ეს უდიდესი საფრთხეა. მეორე ჩვენ გვახსოვს ერთ-ერთი უკანასკნელი ლექცია ჩვენი ბატონი პეტრე მამრაძის, რომელიც დამთავრდა ძალიან მძიმე მინიშნებით საქართველოს დემოგრაფიულ პრობლემაზე და ბატონმა მიხო მოსტატურად ახსენეს საკითხიც, მაგრამ მე მინდა კიდევ გამოვყო, რომ გვიჭირს ვართ მძიმე მდგომარეობაში დემოგრაფიული თვალსაზრისით, მთელი მსოფლიო არის ესეთ დემოგრაფიული თვალსაზრისით მძიმე მდგომარეობაში, ძველ მსოფლიოს გულისხმობ და არა ინდოეთს და ჩინეთს, რომელიც კიდევ უფრო ძველი მსოფლიოა, იქ არის შესაძლებლობები და რესურსები, მაგრამ ევროპას და ჩვენ ეს გვაერთიანებს, რომ დემოგრაფიულ კრიზისში ვართ და მესხების მდგენელი, ახალი მესხური თემი, რომელიც ჩვენს ქვეყანაში შეიძლება გაჩენილიყო, აუცილებლად იქნებოდა წინაპირობა, ალბათ რომ ეს პრობლემა თუნდაც ერთი უმცირესი მიმართულებით გამოგვესწორებიდა. აქვე ახსენეს რაღაც რელიგიური საკითხები და ლოცვა კურთხევა გაკვეთილებზე და ასე შემდეგ და აი ამაზე მინდა კიდევ საბოლოოდ გავამახვილო ყურადღება, რომ მე ხა დიდ თეოლოგიური ცოდნით და გამოცდილებით არ გამოვირჩევი, მაგრამ ძალიან მარტივი მგონია ის გენიალური შინაარსი, რაც შეიძლება სახარებიდან მეგობრებო ამოვიკითხოთ. მიუხედავად შეიძლება განსხვავებული რელიგიური კუთვნილებისა. და ეს არ არის მხოლოდ სახარებისეული სიბრძნე, საყოველთაო სიბრძნეა, რომ წყურვალს წყალი უნდა დაელევინო, შიერს თუ შეგიძლია პური მიაწოდო, უსახკაროს თუ შეგიძლია უნდა შეიფარო, თუ გზაებნა ვინმეს მას გზა უნდა მიასწავლო. ეს არის ალბათ ის რა მოვალეობაც ადამიანს აქვს. სხვათა შორის ეს კავკასიურ სახლში გამოცემული წიგნებისგან ვისწავლე მე დამატებით კიდევ ერთხელ, ხო? ასე რომ ეს ამაშია საქმე. რა მნიშვნელობა აქვს ისინი შრომის მოყვარეები არიან თუ არ არიან შრომის მოყვარეები? რა მნიშვნელობა აქვს მათი ისე რომ ვთქვათ, ზოგადად რომ ვთქვათ, მათ გენეალოგიურ ანალიზს და გენეტიკურ ანალიზს, ხო? მოდის გაჭირვებული სამგზის დევნილი, ერთხელ რუსების მიერ გადასახლებული,
მეორეჯერ ფერღანის ტრაგედიის სხვერპლი და იქიდან გამოდევნილი ადამიანი. ცალკე სანამ რო გადაასახლეს პირველად 44 წელს აქედან ხო გარეკეს, იქაც მტრულად დახვდნენ ადამიანი. გარიყული, გაუბედურებული, 1000 უბედურება გამოვლილი. ხალხი მოდის, აცხადებს რომ თვითონ თავს ცნობს ის ქართველად, ამ სახელმწიფოს ნაწილად, ითხოვს შენგან შემწეობას და მფარველობას და შენ უსახკაროს დევნილს, გაუბედურებულ ადამიანს არ აძლევ თავშესაფარს, ხო? ეს ხო არის სრულიად არაჰუმანური ქმედება და საწინააღმდეგო ქმედება. და თანამედროვე სამყაროსაც რო დაუკავშიროთ ეს პრობლემები, ძვირფასო მეგობრებო, სულ ცოტა ხნის წინ მე მქონდა ბედნიერება, რომ ყოფილიყავ, ჩავსულიყავი ბერლინში. ქალაქში, სადაც მოგზაურობაზე დიდი ხანია ვოცნებობდი და პირველი რაც მე შევეცადე რომ მომენახულებინა იყო ეს დევნილთა ბანაკი. და იქ ვნახე მე ნამდვილი, ვთქვათ, ევროპა. კი, მიგრაციას პრობლემები აქვს, 1000 უბედურება აქვს, მაგრამ გერმანელი ხალხი, რომელსაც არაფერი არ აკავშირებს, ვთქვათ, სირიელებთან და იმათ რა ქვია, ჩრდილო აფრიკელებთან, ის საკუთარ მოვალეობად მიიჩნევს. რომ გაუბედურებულ, ნაომარ, სახელმწიფოს გარეშე დარჩენილ, ტერორიზმის საფრთხის ქვეშ ცხოვრებ ადამიანებს გაუღოს კარი, მიაწოდოს ფინჯანი ჩაი, მიაწოდოს ერთი ნატეხი პური, შეუქმნას რაღაც პირობები და მას მიეხმაროს. თან ამას აკეთებს უდიდესი რისკის ფასად, ტერორიზმის რისკის ფასად, ადგილობრივი, ვთქვათ, თემის, ცხოვრების წესის, ცვლილების რისკის ფასად. ამ საფრთხეებს გერმანელები და ევროპელები აცნობიერებენ, რომ შეიძლება ვიღაცა ექსტრემისტი შემოვიდეს, შეიძლება ვიღაცამ მოითხოვოს, რომ სულ დილიდან საღამომდე რაღაცა რიტუალი ჩაატაროს და ამან შეიძლება გარემო შეცვალოს ის. მაგრამ ის ამ საფრთხეებზე მაღლა აყენებს ხოლმე აი იმ პასუხისმგებლობას, რომელიც არა რამე რელიგიის ან უბრალოდ ჰუმანური ღირებულებიდან გამომდინარე ადამიანებს ეკისრებათ თან და ჩვენ სისხლს და ხორცსაც კი ვერ გაუწიეთ მფარველობა და გვერდით დგომა და ეს არის მაგალითი, რომელიც უნდა გავითვალისწინოთ. აქ ცოტა ოპტიმისტური ხედვები გამოითქვა მესხებთან დაკავშირებით, მაგრამ ჩვენ ვხედავთ, რომ ნელ-ნელა ეს თემი ზოგი ერთ ქვეყანაში, აგერ 9 ქვეყანა დაასახელეთ, მიდის ასიმილაციის პროცესი და იმ ერთმა ქარავანმა, რომლის შედეგი ჩვენ უნდა გამოგვეყენებინა, ჩაიარა. მაგრამ ეხლა ვიმეორებთ, რომ ვინც დარჩა, ვისაც კვლავ ჭირდება, ასე ვთქვათ, ხვილის გამართვა, ვინც კვლავ მოეშურება თავისი სამშობლოსკენ, მას კარი არ დაუკეტოთ, მას თავშესაფარზე არ უთხრათ და მას არ მოუწოდოთ, რომ ჯანდაბამდე ჰქონოდეს გზა. ეს ჩვენი პასუხისმგებლობა. ასე რომ მე ძალიან მიხარია, რომ ამდენმა ადამიანმა ამდენი რამ იცის მესხების შესახებ და დიდი მადლობა თქვენ მეგობრებო, რომ ამ წლის განმავლობაში არანაკლებ 3 ღონისძიებას დაესწარით მესხების შესახებ. ფილმიც ნახეთ, ლექციაც მოისმინეთ, ამ დისკუსიასაც დაესწარით და დარწმუნებული ვარ, ვინმე თუ ოდესმე მესხების შესახებ კითხავთ რაღაცა, თქვენი უმრავლესობა, ვინც არ იცოდით, ხო ვიღაცები პროფესიონალები ყოფილან, შეაგებებთ წარღვიან სიტყვას და გააგებინებთ სათქმელს. ძალიან საჭიროს ზუსტ და სწორედ ჰუმანური ღირებულებებიდან გაპირობებულს. ასე რომ მეგობრებო, დიდი მადლობა ბატონ რეზოს, დიდი მადლობა მაიას, ნინოს, თქვენ ყველას დასწრებისთვის, ბატონ მიხოს და ალბატონ თამარს იმისთვის, რომ 10 წლეულებია მესხების ერთგულები და მხარდამჭერები არიან და ამდენი წლის შემდეგ არ ეზარებათ, რომ კვლავ თქვენ თავისი სათქმელი მკაფიოდ ხაზგასმით, ასე რომ რაღაც იმედები არსებობს და დეკემბერში ეს იმედები გავამყაროთ სერტიფიკატებით და ვიზრუნოთ შემდგომ ურთიერთობებზე. დიდი მადლობა, ერთი თვით გავუშვიდობთ.